მოგესალმებით მეგობრებო. დაიდო 2022 წლის სამაგისტრო გამოცდაზე გამოყენებული ტესტები, ოღონდ პასუხები არ დადებულა, მხოლოდ ტესტები დაიდო და ამ ვიდეოში გავორჩევ მათემატიკის, ანუ რაოდენობრივი მშვიდობის სამი ვარიანტს. პირველ, მეორე და მესამე დამატებით სესიას, ვისაც COVID-ი ჰქონდა, დამატებითი ვარიანტი აწერინეს. და ამ ვიდეოში სრულად გავორჩევ სამივე ვარიანტს. აი, ესე რიგი, თობით მივყვები. თითოეული ვარიანტიდან ჩვენ პირველ ტესტებს, მერე მეორე ტესტებს და ასე შემდეგ ერთ ვიდეოს ჩავწერო ყველაფერს და თქვენ შეგიძლიათ შეადაროთ სირთულე, რომელი ვარიანტი უფრო რთული იყო შესაბამისი ვარჯიშების მიხედვით და სახერხებელი იქნება მთლიანად მოისმენთ ყველა ტესტის გარჩევას თითოეული ვარიანტის. Ну თუ ვინმეს მხოლოდ თავის ვარიანტი აინტერესებს, შეუძლია გადაახვიოს ვიდეო და მხოლოდ თავისი ვარიანტის გარჩევას მოусმინოს. აი, დავიწყოთ პირველი ვარიანტის პირველი ტესტი. ორი ნატურალური რიცხვიდან ერთ-ერთის ხუთზე გაყოფისას მიღებული ნაშთი ნულის ტოლი, ანუ ნაშთად იყოფა ნულზე. იპოვეთ მეორე რიცხვის ხუთზე გაყოფისას მიღებული ნაშთი, თუ ცნობილია, რომ ამ რიცხვების ჯამი 2765 ტოლია. თუ რაღაც კონკრეტული ორი რიცხვიდან ერთ-ერთი თუ ზუსტად იყოფა ხუთზე, ანუ ბოლოდება ნულიდან ხუთით. და თუ ამ ორი რიცხვის ჯამი ასევე ხუთით ბოლოდება, ეს ნიშნავს, რომ მეორე რიცხვიც ან ნულით ბოლოდება, ან ხუთით, ხო? სხვაგვარად, ეხლა ნულიდან ხუთი დაბოლოებულ რიცხვს რო უმატებ რაღაცას და იღებ ხუთი დაბოლოებულს, ესე იგი ის ნულიდან ხუთით ბოლოდება. ანუ მეორე რიცხვიც უნდა შეთოთ იყოფა ხუთზე. და შეკითხვა არის, იპოვეთ მეორე რიცხვის ხუთზე გაყოფისას მიღებული ნაშთი. ნუ ბუნებრივი, აქაც ნაშთი ნულის ტოლი იქნება, ხო? რადგან ზუსტად იყოფა ხუთზე. მეორე ვარიანტის, ეს არის მეორე ვარიანტის პირველი ტესტი. ნატურალური რიცხვის 9-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი 1-ის ტოლია. იპოვეთ ამ რიცხვზე 72-ით მეტი რიცხვის 9-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი. Ну, აქ უნდა შევნიშნოთ ის, რომ 72 9-ზე იყოფა, ხო, ზუსტად. შესაბამისად, თუ რაღაც რიცხვის, აი, პირობითად შეგიძლია რიცხვი ჩასვა 9-ზე, რო გაყოდა ნაშთი 1 მიიღო, თქვა 10-ია, ხო, ესეთი. და ამას რო 72 დაუმატო, მიიღებ 82 და 82 რო 9-ზე გაყო, ნუ 81 იყოფა 9-ზე და 1 რჩება ნაშთი აქაც. Ну, აქ 72-ს თუ შენიშნავ, რომ 9-ზე იყოფა ნაშთი, ბუნებრივია იგივე იქნება, ხო, რაც პირველ რიცხვის 9-ზე გაყოფისას ჰქონდა ნაშთი, იგივე რიცხვს მიიღებ ნაშთს თუ 9-ის ჯერაც დაუმატებ. Ну, აქ სწორი პასუხია B. და ვნახოთ მესამე ვარიანტის პირველი ტესტი. რამდენჯერ მეტია უდიდესი 10-ის ჯერადი ორნიშნა ნატურალური რიცხვი უმცირეს ორნიშნა ნატურალურ რიცხვზე? უდიდესი 10-ის ჯერადი, 10-ის ჯერადები გვახსოვს, ხო, 10, 20, 30, ანუ 10-ზე რომელიც იყოფა. უდიდესი 10-ის ჯერადი ორნიშნა ნატურალური რიცხვი, ну, ბუნებრივია იქნება 90, ხო? და ეს გვაინტერესებს, 90 რამდენჯერ მეტია უმცირეს ორნიშნა ნატურალურ რიცხვზე. უმცირესი ორნიშნა ნატურალური რიცხვი არის 10, ხო? Ну, ამოცანა დავიდა იმაზე, 90 რამდენჯერ მეტია 10-ზე უნდა იყოს და ну 9 ჯერ, ხო, ანუ სწორი პასუხია B. მეორე ტესტი პირველი ვარიანტიდან. Ну, აღარ დავაკონკრეტებ ვარიანტებს, უკვე თქვენ თვითონაც მიხვდებით. ან აი, ზემოთა წერია ვარიანტები, შეგიძლიათ ესე მიხვდეთ. მიხვდეთ. Ну, რიგითობით მოყვებით თითოეულ ვარიანტის თითოეულ ნომერს გავარჩიო. ერთი მეტალის ყოველი კუბური სანტიმეტრი x გრამს იწონის. მეორე მეტალის ყოველი კუბური სანტიმეტრი კი y გრამს. თუ ერთმანეთთან გადავადნობთ პირველი მეტალის 3 სანტიმეტრკუბსა და მეორე მეტალის 4 სანტიმეტრკუბს, მაშინ მიღებული ერთგვაროვანი შენადნობის ყოველი კუბური სანტიმეტრის წონა იქნება. ანუ თუ ერთი მეტალის ყოველი კუბური სანტიმეტრი x გრამს იწონის და თუ 3 სანტიმეტრ კუბი ავიღეთ, მისი წონა ხო იქნება ჯამში 3x. და თუ მეორე მეტალიდან 4 ავიღეთ და მეორე მეტალის თითოეული კუბური სანტიმეტრი y გრამს იწონის, მაშინ შესაბამისად 4y იქნება მისი წონა, ხო? ანუ შესაბამისად ჩვენ გვექნება 3 და 4 გრამი ავიღეთ, ხო? 3 სანტიმეტრ კუბი ავიღეთ და მეორე მეტალიდან 4. ანუ შესაბამისად შენადნობი მივიღეთ, რომელიც ჯამში იწონის 7. და ეხლა თითოეული რასაც გვეკითხებიან, მაშინ მიღებული ერთგვაროვანი შენადნობის ყოველი კუბური სანტიმეტრის წონა იქნება, რაც გვაქვს ეს შეფარდებული მთლიან რაოდენობასთან, ხო? 7 გრამი გვაქვს
აი ამდენი 3x+4y-ია პირველი და მეორე მეტალის წილი, სულ 7 გრამი არის ამ ნარევის მასა, შესაბამისად თითოეული იქნება აი მათი ჩამი შეფარდებული მთლიან რაოდენობასთან 3x+4y შეფარდებული 7-თან. Ну, ესეთი პასუხია E. მეორე ვარიანტის მეორე ნომერი ესეთია: მუდმივი სიჩქარით მოძრაობა ავტომობილმა B კილომეტრი 100 საათში გაიარა. რამდენ კილომეტრს გაივლის იმავე სიჩქარით მოძრავი ავტომობილი C საათში? ანუ ეს მარტივი პროპორცია შეგვიძლია ჩავწეროთ: B კილომეტრი გაიარა 100 საათში. Და გვაინტერესებს X საათში რამდენ კილომეტრს გაივლის. Ну, ერთნაირი ერთეულები შესაბამისად ერთმანეთის ქვემოთ დავწეროთ. ხო, ანუ ჩვენ უფრო სწორად C საათში, ხო, აქ საათებში C გვინდა, C საათში, ну, რამდენ კილომეტრს გაივლის, პირობითად X-ით აღვნიშნოთ, ეს არის ჩვენი საციებელი სიდიდე, ხო? Და პროპორციისთვისება გვახსოვს მისი ჯვარედინი ნამრავლი ტოლი, აქედან გამომდინარეობს, რომ X-ი რო განსაზღვროთ, X-ი არის B გამრავლებული C-ზე და შეფარდებული S-თან. Ну, ესეთი პასუხია G. გავავრცელოთ დამატებითი ვარიანტის მეორე ტესტი. ცნობილია, რომ A ტურისტმა 2 საათში 3 კილომეტრი გაიარა, B ტურისტმა 3 საათში 4 კილომეტრი გაიარა, C ტურისტმა 4 საათში 5 კილომეტრი, D 5 საათში 6, M 6 საათში 7. რომელი ტურისტის საშუალო სიჩქარე იყო ყველაზე მეტი? Ну, სიჩქარე ვიცით, ხო? Არის გავლილი მანძილისა და დროის შეფარდება. Ანუ პირველმა თუ 2 საათში 3 კილომეტრი გაიარა, პირველი სიჩქარე ყოფილა 3 შეფარდებული 2-თან. Ну, 1.5. მეორე სიჩქარე ყოფილა 4-13. Ну, დაახლოებით 1.333, ესეთ რიცხვი 1.3 პერიოდში. Და ასე შემდეგ, C-მ თუ 4 საათში 5 კილომეტრი გაიარა, მაშინ მის სიჩქარე არის 5 შეფარდებული 4-დან, 5 შეფარდებული 4-დან უდრის 1.25-დან, ну, ბუნებრივია, რაც უფრო ზემ იკლებს, ხო, სიჩქარე. 5 საათში 6 კილომეტრი უფრო ნაკლები სიჩქარეა, ხო? წინებთან შედარებით. Ანუ ყველაზე დიდი სიჩქარე ამ შემთხვევაში A ტურისტს აქვს. Sorry, პასუხია A, ხო, 1.5 კილომეტრი საათშია მისი სიჩქარე. დანარჩენი უფრო ნაკლებია. კაი, პირველი ვარიანტის მესამე ნომერი: გიორგი და ნინო 1 მარტს არიან დაბადებულები. 2016 წელს 1 მარტთან შედარებით 2022 წელს 1 მარტს გიორგის ასაკი 2-ჯერ, ნინოს ასაკი კი 3-ჯერ გაიზარდა. რამდენი წლითა უფროსი გიორგი ნინოზე? ესე იგი 2016 წლის 1 მარტიდან 2022 წლის 1 მარტამდე, ხო, 6 წელია სხვაობა მათ შორის. Ანუ გიორგი და ნინო ორი ადამიანი ყავს. გიორგი იმდენი წლის არის, რომ 6 წლის შემდეგ მისი ასაკი 2-ჯერ გაიზარდა. 2-ჯერ გაიზარდა ნიშნავს, რომ ესე იგი გიორგი 6 წლის უნდა იყოს, რომ ერე კიდე 6 წელი დაემატა და 12-ის გახდა, ხო? Ანუ გიორგი იყო 6 წლის 2016-ში და 2022-ში უკვე 12 წლისაა, ხო? 2-ჯერ გაიზარდა მისი ასაკი, პირობაში ჯდება. Და ნინოს ასაკი ისეთი რიცხვი უნდა ავიღოთ, რომ 6 წლით გაზრდა, 3-ჯერ გაზრდა გამოვიდეს მისი ასაკის. Ну, ნინო მაშინ 3 წლის უნდა იყოს, ხო? 3 უნდა გაზარდო 6-ით და გახდება 9, რომ 3-ჯერ გაზრდა გამოვიდეს. ხო, ანუ პირობაში ჯდება. გიორგი ყოფილა 6 წლის, ნინო ყოფილა 3 წლის, 6-6 წლის შემდეგ გიორგი 12 წლის გახდა, ნინო 9 წლის გახდა, ანუ გიორგის ასაკი 2-ჯერ გაიზარდა, 6 იყო და 12 გახდა, ხოლო ნინოს ასაკი 3-ჯერ გაიზარდა, ანუ ყველაფერი რიქსია და ანუ შეკითხოს უკვესუხოდ, რამდენი წლითაა უფროსი გიორგი ნინოზე? Ну, გიორგი ნინოზე 3 წლით დიდი გამოდის, ხო? Sorry, პასუხია G. მეორე ვარიანტის მესამე: 2 წლის წინ გიორგის ასაკი ნინოს ასაკის 75%-ში შეადგენდა. ნინოს ასაკის რამდენ პროცენტში შეადგენდა გიორგის ასაკი? შეადგენს გიორგის ასაკი ახლა, თუ ნინო 2 წლით უფროსია გიორგიზე? ხო, ანუ აქ შეგვიძლია ჩვენ, ნუ ბეზნე თუ გინდათ პირდაპირ რიცხვები შეგიძლიათ მოწებნოთ, ან ესეთი დამოკიდებულებაც ვნახოთ, რომ თუ გიორგის ასაკი ნინოს ასაკის 75% შეადგენდა, გამოდის, რომ აი ეს 25%-ია მათ ასაკებს შორის სხვაობა და ეს 25% 2 წელი გამოდის, ხო? იმიტომ რომ ვიცით, რომ გიორგი 2 წლით უფრო, ნინო 2 წლით უფროსია გიორგიზე. ანუ 25% ნინოს ასაკის 25% შეგიძლია, შეგიძლია ვთქვათ, რომ არის 2 წელი.
anu 100% ra ikneba pirobitat ese aghunishnaud ra nino sasaki iqos 100% Gheorghi Sasaki 75%. Kho 25% gamodis 2 tseli. 25% tu 2 tselia, modi 100% gavidot ra ikneba, nu 8 ikneba martivo chens. Kho 25% tu 2 sheesabomeba 100% 14. Anu 8 sheesabomeba, anu gamodis ro turme Nino 8 tselis qopila da 2 tselit naklebi, anu 6 tselis qopila Gheorghi. Ეს 2 წლის წინ ხდება ეს ყველაფერი. 2 წლის წინ გიორგი ყოფილა 6 წლის, ნინო ყოფილა 8 წლის, 6 რუის ნამდვილად 75%-ია, ხო? შეგიძლია შეამოწმო. 6 რამდენი პროცენტია რუის? 6 შეფარდებული 8-თან გამრავლებული 100-ზე და შეგვეცავ და 75%-ს მიიღებ. Ანუ მათი ასაკები დავადგინეთ 2 წლის წინ ყოფილა 6-ის და 8 წლის. Da, ჩვენ გვეკითხებია Nino Sasaki-ს რამდენ პროცენტს შეადგენს Gheorghi Sasaki ახლა. Ანუ ეს თუ 2 წლის იყო, 2 წლის წინ იყო მათი ასაკები, ახლა იქნება Gheorghi უკვე 8 წლის 2-11 და Nino იქნება 2-11, ანუ 10 წლის. Ეხლა ჩვენ გვაინტერესებს Gheorghi Sasaki ახლა რამდენი პროცენტი არის Nino Sasaki-ს. Ანუ ამოცანა დავიდა რაზე, რომ უნდა გავიგოთ 8 რამდენი პროცენტია 10-ის. Ნუ 80%-ია თვითონ მარტივად ჩანს რიცხვიდან, ანუ როგორ უნდა დათვალო 8 შეაფარდე 10-თან გაამრავლე 100-ზე, ხო? შეიკვეცება ეს 0 და დაგვჭერ 8-ჯერ 10 80 80% ანუ D იქნება სწორი პასუხი. ახლა დამატებითი ანუ მესამე ვარიანტის მესამე ვნახოთ. მოცემულია წინადადება ყოველი ნამდვილი x რიცხვისათვის სამართლიანია ტოლობა x - 1 კუბში უდრის x კუბს - 1-ს. ქვემოთ მოცემული რიცხვებიდან რომელი არ გამოდგება იმის საჩვენებლად რომ ეს წინადადება მცდარია. ხო, ანუ ჩვენ ჩამოთვლული ხუთი პასუხიდან 4 არის ისეთი, რომელიც მცდარობას ამტკიცებს ამ წინადადების ამ რაც აქვს ტოლობა მოცემული, ხოლო ერთი არის ისეთი, რომელიც არ ამტკიცებს მცდარობას. აი ჩვენ ისეთი გვინდა, ხო, რომელი არ გამოდგება მცდარობის დასამტკიცებლად. X-ი თუ 1-ია, ვნახოთ. X-ი თუ 1-ია. X-ი თუ 1-ია, ჩავსვათ ამ გამოსახულებაში 1 და რას მივიღებთ? 1 - 1 კუბში უდრის 1-ის კუბს - 1. ეს ნამდვილად სწორი ტოლობაა, ხო? 1 - 1 0-ია, 0 ხარისხა 3 0. აქეთაც 0 შედება 1-ის ხარისხა 3 1-ია, 1 - 1 0. ანუ A პასუხი მცდარობას არ ამტკიცებს. ამიტომ ამ პასუხი იქნება სწორი, ხო? ჩვენ გვინდა რომელი არ გამოდგება მცდარობის დასამტკიცებლად და A არ გამოდგება. აი სხვა პასუხი თუნდაც აი 2 რო ჩავსვათ. აქ გვექნება 2 - 1 კუბში უდრის 2-ის კუბს - 1. ამან დაამტკიცა მცდარობა პირიქით, იმიტომ რომ 2 - 1 1-ია, 1-ის მესამე ხარისხი 1 და აქ 2-ის ხარისხი 3 არის 8, 8-ის - 1 7, ანუ ეს არასწორი დამცდარობა დამტკიცდა და ყველა სხვა შემთხვევაში მცდარობა დამტკიცდება ამ წინადადების გარდა აფასუხისა. ანუ აქ არის სწორი A. კაი, პირველი ვარიანტის მეოთხე. სულ რამდენი ერთმანეთისგან განსხვავებული ოთხნიშნა ნატურალური რიცხვი არსებობს ისეთი, რომლის არც ერთი ციფრი არ არის 0, პირველი ციფრი კენტია, მეორე ციფრი ცხრის შერადია, ხოლო მესამე ციფრი ლუწია. ოთხნიშნა რიცხვი უნდა იყოს. არც ერთი არ არის 0, ვიცით. პირველი ციფრი კენტია. პირველი ციფრი რომ კენტი იყოს, ამის რამდენი ვარიანტი გვექნება? ან 1, ან 3, ან 5, ან 7, ან 9. აი ეს 5 ციფრი შეიძლება პირველ ადგილას დაიწეროს. ამიტომ პირველ ადგილას გვექნება 5 ვარიანტი. აქ რაოდენობებს წერ, ანუ აქ 5 აღნიშნავს, რომ 5 სხვადასხვა კომბინაციის დაწერა შემიძლია. მეორე ციფრზე რა შეზღუდვა გვაქვს? მეორე ციფრი უნდა იყოს ცხრის შერადი. ცხრის შერადი ერთადერთი ცხრის დაწერა შემიძლია, ხო? ამიტომ აქ ერთი ვარიანტი მექნება მეორე ციფრის ნაცვლად. მესამე ციფრი ლუწი უნდა იყოს. ლუწი ციფრები მაქვს 0, 2, 4, 6, 8, მაგრამ პირობაში გვიწერი არც ერთი ციფრი არ არის ამ რიცხვის 0, ამიტომ 4 ვარიანტი დამრჩა მესამე ციფრის ადგილას. მეოთხე ციფრზე არანაირი პირობა არ გვიწერია, რომ არანაირი შეზღუდვა არ გვაქვს, გარდა იმისა, რომ 0 არ შეიძლება აქ მხოლოდ. ანუ 0-დან 9-ის ჩათვლით ყველა ციფრი გარდა 0-ის, ანუ 1, 2, 3, 4 და ასე შემდეგ 9-ის ჩათვლით. ეს ხო 9 ვარიანტია კიდევ. მეოთხე ციფრის ნაცვლად 9 ვარიანტი მექნება და ეს რაოდენობები ერთმანეთზე უნდა გადავუმრავლო, რომ გავიგოთ სულ ამ ტიპის რამდენი რიცხვი მექნება. 5 - 1 5, 5 - 4 20, 20 - 9 180. ანუ 180 ესეთი ოთხნიშნა რიცხვი არსებობს, სწორი პასუხი B. მეორე ვარიანტის მეოთხე. 5-ის ჯერადი სულ რამდენი ერთმანეთისგან განსხვავებული ოთხნიშნა ნატურალური რიცხვი არსებობს ისეთი, რომლის თითოეული ციფრი კენტია? ოთხნიშნა გვინდა.
ხუთის ჯერადი უნდა იყოს ეს 4 ნიშნა რიცხვი, ანუ 5-ზე უნდა იყოფოდეს. 5-ზე თუ უნდა იყოფოდეს, უნდა ბოლოვდებოდეს ან 0-ით ან 5-ით. Magram nuli da bolo bar guatskops, imitom rom titoeuli tsifri kenti unda igos am ricxvis. Amitom uechvolat 5 tunda boldebodes, anu boloshi erti varianti mak marto 5-iani matskops boloshi, anu erti varianti. Sva tsifrebze shezgudo garda imisa ro kenti unda igos, sva shezgudo ara maqs, anu titoeuli tsifris natslo chemizlia davzaro 1 3 5 7 9, anu 5 varianti mekneba pirveli tsifris natslo dats, meore tsifris natslo dats, mesame tsifris natslo dats. Nu știu să vă amintesc am tipis ulramden ritzcuier se va sesra udenu băbi unde că tam rau de sertman din zeda, hujer hujer huti asos da huti. Sorry va Sofia. Mesame orient isme utre. Nahaza gamusa hulia irtsa da imawe septreze mdebare ori. Didi da patara tsari amasan patara tsari mtliana didi tsari shignita motosebuli. Nu logus nahaza ia. Didi წრის ფართობის რამდენ პროცენტ შეადგენს დიდი წრის იმ ნაწილის ფართობი, რომელიც პატარა წრის გარეთაა მოქცეული და რომელიც ნახაზე მუქად არის შეფერილი. Თუ ცნობილია, რომ დიდი წრის რადიუსი ორჯერ მეტია პატარა წრის რადიუსზე. Კი ბატონო, პირობითად დიდი წრის რადიუსი თუ არის რაღაც 2-ერი, პატარა წრის რადიუსი შეგვიძლია აღვნიშნოთ 1-ით. Tu didi წრის radiusi არის 2 eri, mașin მისი ფართობი იქნება, წრის ფართობის ფორმულა გავიხსენოთ, S უდრის pi r კვადრატს, ხო? Nu radiusi tu 2 eria, mașin, შესაბამისად didi წრის ფართობი იქნება 2 კვადრატი 4, ხო? 4 pi r კვადრატი. Პატარა წრის ფართობი იქნება, მისი radiusi tu eria pi r კვადრატი. Ჩვენ გვინდა დიდი წრის ფართობის და დიდი წრის ფართობი გავიგეთ რომ არის 4 pi r კვადრატი, ანუ 4 pi r კვადრატის შეკითხვა ეს არის, ხო? 4 pi r კვადრატის რამდენ პროცენტ შეადგენს დიდი წრის იმ ნაწილის ფართობი, რომელიც პატარა წრის გარეთაა მოქცეული, ანუ ეს ლურჯად რაც არის გამოქვეყნებული, იმის ფართობი გვინდა. აი ლურჯად გამოქვეყნებული ფიგურის ფართობი იქნება თუ არა დიდი წრის ფართობს გამოკლებული პატარა წრის ფართობი, რა თქმა უნდა, ხო? Ანუ 4 pi r კვადრატს გამოკლებული pi r კვადრატი. Ну, შესაბამისად 3 pi r კვადრატი იქნება გამოკლებული ფართობი. Და ჩვენ გვეკითხებიან, ეხა ეს გამოკლებული რამდენ პროცენტ შეადგენს მთლიანისო დიდი წრის ფართობის? Ანუ 3 pi r კვადრატი რამდენი პროცენტია 4 pi r კვადრატი? 3 pi r კვადრატი შეფარდებული 4 pi r კვადრატთან და გამრავლებული 100-ზე, ხო? Ну, ეს pi r კვადრატები ბუნებრივია შეიკვეცება 3 მე 4-ში 100, ну, შეგვიძლია 100 და 4-ში შეგვეცოთ 100 რო 4-ზე შეგვეცო 25 და გრჩება 3-ჯერ 25. 75, ხო? 75% შეადგენს თურმე სწორება სოფია D. კარგი, გადავიდეთ მეხუთე ტესტზე პირველი ვარიანტის. A, B და C სწორხაზოვან გზაზე მდებარე წერტილოვანი პუნქტებია. ცნობილია, რომ რაღაც და ქვემო ჩამოთვლითაგან რომელი შეიძლება იყოს ჭეშმარიტი. Კი ბატონო, A, B და C სწორხაზოვან გზაზე მდებარე წერტილები არის, ვიცი, ეს პუნქტები არის აღნიშნული, მაგრამ თანმიმდევრობა არ ვიცი, არ არის აუცილებელი, ხო? მაინც და მაინც A, B და C ესეთ თანმიმდევრობით იყოს ეს წერტილები, შეიძლება ესეც იყოს, შეიძლება არც იყოს. განვიხილოთ ყველა შემთხვევა. Ვიცით, რომ A და C პუნქტებს შორის მანძილი 2 კილომეტრია. Აი, ხო შეიძლება A და C პირობითად ესე იყოს, იყოს 2 კილომეტრი, კი ბატონო, A და C და მეორე პირობა B და C შორის 3 კილომეტრია და B რო იყოს აქ, შესაძლებელია, ხო, B და C შორის 3. Машин, ну, А და B ყველა პასუხს რო დაუკვირდა, შემოთავაზებულ პასუხებს უა და B პუნქტებს შორის გვინდა მანძილი, ამიტომ ჩვენც А და B-ს მივაქციეთ ყურადღება. Ანუ შეიძლება А და B შორის მანძილი 5 იყოს, ანუ მეორე შესაძლებელია. Მაგრამ განვიხილოთ აბა ესეთი შემთხვევა, ხო შეიძლება პირობითად A და C, ასეც წავშლი, აი A და C ესე იყოს და B და C არა იქეთ, არამედ აქეთ იყოს ეს ბეწერტილი. Ანუ გვეცოდინება, რომ A და C ეს არის 2, B-დან C-მდე, აი აქედან აქამდე ეს არის 3. მაშინ A-დან B-მდე ეს დაგრჩება 1, ხო? Ანუ A და B და C პუნქტების განლაგებაზეა დამოკიდებული. შეიძლება A და B შორის მანძილი 5-იც იყოს, შეიძლება 1-იც იყოს. შესაბამისად, პირველი და მეორე შეიძლება იყოს 2 და ესეთი პასუხია B. მეორე ვარიანტის მეხუთე.
წრფეზე სამი აბედაც ეწერტილი ამონიშნული ცნობილია რომ ადა ბეწერტილობ შორის მანძილი 3.2 ერთეულის ტოლია ბედაც ეწერტილობ შორის მანძილი კი 1.4 ერთეულის ტოლია ქვემოთ ჩამოთვლილგან რომელიც შეიძლება იყოს ვარსტებული ზუსტად იგივე პრინციპის ტესტია ხო ესეც მოდი დავუბრუნოთ ეს ნახაზი უბრალოდ სხვა რიცხვებია ადა B წერტილებს შორის მანძილი 3.2-ია, აი პირობითად ეს იყო 3.2, ხოლო B და C წერტილებს შორის, ხო ეს ნახაზი აღარ გამოგვადგება, ხა B და C მაშინ სხვანაირად ავიღოთ ეს წერტილები. თქვა B იყოს შუაში, B და C ეს ერთი შემთხვევა. A და B შორის თუ არის 3.2 და B და C წერტილებს შორის თუ არის 1.4, მაშინ A და C წერტილებს შორის შეიძლება იყოს მათი ჯამი, ხო? 3.2 დამატებული 1.4, რაც არის 4.6, ანუ პირველი შეიძლება. და მეორე ვარიანტი A და B, მოდი ესეც განვიხილოთ, ხო შეიძლება B წერტილი აქ იყოს, A წერტილი აქ და C აქ. Ну, მაშინ გვექნება რა, რომ AB უდრის ეს 3.2-ს B და C ეს არის 1.4, მაშინ A და C-მდე დაგრჩება რა 3.2-ს რომ გამოვაკლო 1.4. Ну, რაც არის 1.8 ტოლი, ხო? Ну, შესაბამისად შეიძლება იყოს პირველი და შეიძლება იყოს მესა. ესეთი პასუხი გქ, ხო? მესამე ვარიანტის მეხუთე ტესტი. რამდენით მეტია 50-ზე ნაკლები ყველა ლუცი ნატურალური რიცხვის ჯამი 49-ზე ნაკლები ყველა კენტი ნატურალური რიცხვის ჯამზე? 50-ზე ნაკლები ყველა ლუცი ნატურალური რიცხვი, ну რამდენივე რო ჩამოწეროთ, აი ქვემოდან ცდის მიხედვით რომ ვიყოთ 2, პირველი, მეორე 4, 6, 8, 10 და ასე შემდეგ, ხო? 56 და 48-ზე გავჩერდებით. 50-ზე ნაკლები ლუცი რიცხვები ეს არის, 49-ზე ნაკლები ყველა კენტი ნატურალური. Ну, პირველი 1 დაიწყება 3, 5, 7, 9 და ასე შემდეგ და ბოლო 2 იქნება 45 და 47, ხო? 49-ზე ნაკლები ყველა კენტი ნატურალური რიცხვი ესენია. და ეხლა ჩვენ გვაინტერესებს აი ამ ყველა რიცხვს ეხლა ბუნებრივი არ ჩამოვწერ და არ შევკრებთ ხო რაღაც პრინციპი უნდა ვნახოთ აი ამათი ჯამი რამდენით მეტია აი ამ კენტი რიცხვების ჯამზე ეს გვაინტერესებს. Ну სათითაო დრო შევნიშნოთ პირველი მიმდევრობიდან პირველი რიცხვი მეორეზე მეორე მიმდევრობიდან პირველი რიცხვი უფრო სწორად 1.11-ია, ეს 4-3-ზე 1.11-ია, 6-5-ზე 1.11-ია და ასე შემდეგ 8-7-ზე 1.11-ია, 1.11-ია, ანუ თითოეული ეს რიცხვი 1.11 გამოდის. პირველი მიმდევრობის თითოეული წევრი მეორე მიმდევრობის შესაბამის წევრზე 1.11 გამოდის, ანუ ამოცანა დავიდა რაზე, უნდა გავიგოთ რამდენი რიცხვი მაქვს, რაოდენობრივად სულ აქვს და რამდენიც მექნება იმდენით მეტი გამოვა ჯამიც. Sul, აი დავთვალოთ აბა რამდენი იქნება, აი თუნდაც ერთი და იგივე რაოდენობის რიცხვი იქნება, ხო, აქაც ბუნებრივია როგორც პირველ ასევე მეორე მიმდევრობაში. 1-დან 50-ის ჩათვლით ბუნებრივია 50 რიცხვი გვაქვს. მხოლოდ ლუცები, ან მხოლოდ კენტები რო ავიღოთ, 25 ლუცი რიცხვი მექნება, 25 კენტი რიცხვი მექნება, ხო? 1-დან 50-ის ჩათვლით ოღონდ. მაგრამ ამას ხო თითო-თითო დააკლდება, იმიტომ რომ ჩვენ 50-ზე და 49-ზე ნაკლები გვინდა, ანუ 1-დან 50-ის ჩათვლით ლუცი, იდეაში გვინდა 1-დან 48-ის ჩათვლით. ლუცი რიცხვები სულ 24 ცალი მექნება, კენტი რიცხვები სულ 24 ცალი. ანუ ამ იმდენობაში 24 წევრია. ამ 24-დან თითოეული 1.11-ია ეს წევრი ამაზე, 1.11, ესეც 1.11-ია და ასე 24 ცალი რიცხვი 1.11-ია მეორეს 24 რიცხვზე. Ну, შესაბამისად, პირველი რიცხვის ჯამი მეორე რიცხვის ჯამზე 24.11 აღმოჩნდება, ხო? ანუ სწორი პასუხი არის B. მეექვსე ნომერი პირველი ვარიანტისა. მართკუთხა სამკუთხედის ერთი კათეტის სიგრძე ჰიპოტენუზის სიგრძის 80% შეადგენს, ჰიპოტენუზის სიგრძის რამდენ პროცენტს შეადგენს მეორე კათეტის სიგრძე? Ну, მართკუთხა სამკუთხედი გვაქვს მოცემული. მოდი დავხაზოთ მართკუთხა სამკუთხედი. ერთი კათეტის სიგრძე ჰიპოტენუზის სიგრძის 80% შეადგენს. Ну, ჩვენ შეგვიძლია პირობითად ავიღოთ თქვათ ერთი კათეტი ეს თუ არის 80x, მაშინ ჰიპოტენუზა უნდა იყოს 100x, ხო?
ეს ხა შეიძლება ისედაც მიხვდეთ რიცხვებს, ეს პითაგორას რიცხვების პროპორციული რიცხვებია. აი 6 და 8 თუ არის კათეტები, ან 3, 4 და 5, ეს ვიცით რომ პითაგორას რიცხვებია, ხო? ეს 6, 8 და 10 საიდან მოვიდა? ეს პროპორციულად 2 ორჯერ გაიზარდა, 3-ით 2ჯერ გაიზარდა, მეორე კათეტიც 2ჯერ გაიზარდა, ჰიპოტენუსაც 2ჯერ გაიზდება. ანუ 6, 8 და 10 იქნება ეს გვერდები, ან 6, 8 და 10-ის პროპორციული ნებისმიერი. Nu, tu 80 ასე ავიღეთ, მაშინ ეს 60x-ი გამოვა, ხო? Შეგიძლია პითაგორას თეორემა გამოიყენო. Pitagoras teorema გამოიყენო და ისე მიხვიდეს სწორ პასუხამდე. Შეგიძლია საერთოდ x-ებიც კი არ დაუწერო. Ეს იყოს 100, ეს იყოს 80, ჰიპოტენუზა 100 და ეს არის ჩვენთვის მეორე კათეტი, რამდენი ეს უნდა გავიგოთ და პითაგორას თეორემით შეგვიძლია ჩავწეროთ კათეტების კვადრატების ჯამი, ხო? x-ის კვადრატს პლუს 80-ის კვადრატი უდრის 100-ის კვადრატს. Ну, საიდანაც x კვადრატი უდრის 100-ის კვადრატს, გამოკლებული 80-ის კვადრატი, ხო? Ну, შეგვიძლია ეს თუ რიცხვებს ვერ მიხვდით, მაგრამ იმენად მარტივი რიცხვებია, შეიძლება თავიდან რომ მიხვდე ამას. Ну, თუ ვერ მიხვდი, ეს უნდა დათვალო 100-ის კვადრატი ეს არის. 10000 80-ის კვადრატი 8-ჯერ ხო 64, 80-ის კვადრატი იქნება 6400. Და ну, ამათი სხვაობა გამოდის 3600. X კვადრატი თუ 3600-ია, x-ი რისიტოლი იქნება 36 რისი კვადრატია 6-ის, ხო? 3600 იქნება 60-ის კვადრატი. Ну, აქედა ხვდები, რომ ეს მეორე კათეტი 60 უნდა იყოს და შეკითხვა არის ჰიპოტენუზის სიგრძის რამდენ პროცენტი ადგენს მეორე კათეტის სიგრძე, ანუ 60 რამდენი პროცენტი 100-ის. Ну, 60%-ია ხო გულებრივი. Მეორე ვარიანტის მე-6-ე. მართკუთხა სამკუთხედის AC კათეტის სიგრძე ამ სამკუთხედის BC კათეტის სიგრძის 3/4-ს შეადგენს. ჰიპოტენუზის სიგრძის რამდენ პროცენტს შეადგენს BC კათეტის სიგრძე? ზუსტად იგივე პრინციპი არის აქაც. მოდი ეს დავუბრუნოთ მართკუთხა სამკუთხედი. ვიცით რომ ერთ-ერთი კათეტი მეორე მართკუთხა სამკუთხედის AC კათეტის სიგრძე BC-ს 3/4-ია. Ну, 3x-ი რო იყოს AC კათეტი და BC რო იყოს 4x-ი, ну, აკმაყ ფილოს პირობას, ხო? მაშინ ჰიპოტენუზა ბუნებრივია 5x-ი გამოვა, ხო? 3, 4, 5 პითაგორას რიცხვები, ან ისევ პითაგორას თეორემით შეგიძლია თუ ეს რიცხვები არ გეცნოთ თავიდან, ну, ესე დამოკიდებულებას მივიღებთ და შეკითხვა არის ჰიპოტენუზის სიგრძის, ანუ 5x-ის რამდენ პროცენტს შეადგენს BC? BC 4x-ი, ანუ 4 რამდენი პროცენტია 5-ის? 4 შეფარდებული 5-დან გამრავლებული 100 ნუმერები ეს x-ები შეიკვეცება, ხო? და დამრჩება რა 5 და 100 შეიკვეცება აქ 20, დამრჩა 4-ში 20 80. ანუ 80% იქნება მეორე კათეტი ჰიპოტენუზის. Ну, როგორც ხედავთ, ჯერჯერობით პირველი და მეორე ვარიანტი ერთმანეთს გავს, თემატურად ერთნაირი ამოცანებია. მაგრამ ეს დამატებით ვარიანტში ცოტა სხვანაირი ამოცანებია, ხო? x-ზე ვართ, ხო? მესამე ვარიანტის მეხუთე გავაკეთეთ კი ბატონო, მეექვსე ტესტი. ნახაზე გამოსახულია O ცენტრის მქონე წრეწირი, რომელზედაც მონიშნულია 4 ABCD წერტილი. ამ წრეწირის შემოსაზღვრული წრის ფართობი 720 სმ². გარდა ამისა ცნობილია, რომ OBC კუთხის გრადუსული ზომა 50 სტოლია, AOD კუთხის გრადუსული ზომა 100 სტოლია. იპოვეთ ნახაზე მუქი ფერით გამოსახული AOB და COD სექტორების ფართობთა ჯამი. იბეთან უბრალოდ. ჯამში ვიცით რომ ეს ფართობი ამ წრის არის 720 და ჩვენ გვინდა ამ ორი სექტორის ფართობთა ჯამი. ვიცით რომ წრეწირის გარშემოწირულობა სულ ხო 360 გრადუსი სტოლია. ეს თუ არის 40, ეს ვიცით რომ 100 გრადუსი, აი მოდით ეს ცენტრალური კუთხე ვიპოვოთ ახლა. შევხედოთ OBC სამკუთხედს. OBC სამკუთხედი ხო ტოპფერ და იქნება, იმიტომ რომ OB და OC არის რადიუსები ერთმანეთის ტოლია, შესაბამისად ტოლგვერდებთან ტოლკუთხეები მდებარეობს, ხო? ეს თუ 50 გრადუსია, ესეც 50 გრადუსია. ეს თუ 50 გრადუსია, მაშინ შეგვიძლია ამ სამკუთხედის წვერო გავიგოთ, ხო? შიდა კუთხეების ჩამი რამდენი გრადუსია სამკუთხედში 180. ის თუ 50 და 50-ია, ეს 100, 180-მდე დაგვრჩა 80, ხო? ეს გამოდის 80 გრადუსია ეს ცენტრალური კუთხე. ეს თუ 80 გრადუსია და ეს თუ 100 გრადუსია. ჯამში ხო 180 გრადუსის ტოლი გამოვიდა. აი ამ ორი კუთხის ჯამი. Ну, შესაბამისად 360 რადგან არის გარშემოწერილობა.
180 360 გრადუსი თუ აღარ შემოწეულობა და ფართობი არის 720, 180 არის აი ამ ორის კუთხეთა ჯამი, ესე იგი ეს იქნება მთლიანის ნახევარი, ხო? 180 გრადუსი ხო 360-ის ნახევარი, ანუ მთლიანის ფართობი თუ არის 720, მაშინ ამ ორი სექტორის ფართობთა ჯამი იქნება ამის ნახევარი, 720 გაყოფილი 2-ზე, რაც არის 360. შესაბამისად, სწორი პასუხია D. მე7 ნომერი პირველი ვარიანტი. გვაქვს თითო ვაშლი, პორტოხალი, ანანასი, ნესვი, საზამთრო და მსხალი. ეს ყველაფერი რიგრიგობით აწონეს, გამართულად მომუშავეს ასწორს და ისე როგორც ეს მეორე ნახაზია გამოსახული. ამასთან სასწორი 4-ვე შემთხვევაში წონასწორობაშია. ცნობილია, რომ ანანასი 1 კილოგრამს იწონის, რამდენს იწონის მსხლის გარდა ყველა დანარჩენი ერთად, ანუ რამდენს იწონის ერთად ვაშლი, პორტოხალი, ანანასი, ნესვი და საზამთრო. კი ბატონო. ხო, ბევრნაირად შეგიძლიათ ამ ყოველ ამ ამოცანას მიუდგეთ რა, ბოლო რიცხვები ჩასვა და ისე ამოხსნა. ვი თქვათ, ჩვენ ხო ვიცით, რომ ნესვი უფრო სწორად ანანასი 1 კილოგრამს იწონის, ანუ აი ეს არის თურმე 1 კილოგრამი. ანუ 1000 გრამი, ხო? აი მოდი ვთქვათ გრამებში დავწეროთ. ეს თუ 1000 გრამია, ეხა ჩვენ შეგვიძლია მოდი რიცხვები ჩასმით, აბა ყველაზე მარტივად არანაირი მათემატიკა მას არ სჭირდება. ну თქვათ 600 გრამი იყოს პორტოხალი პირობითად, ხო, უფრო მეტია ეხა პორტოხალი პირველი ნახაზიდანაც ჩანს. 600 გრამი იყოს პორტოხალი, თქვათ 400 გრამი იყოს მსხალი. არა აქვს მნიშვნელობა რა რიცხვებს აიღებთ რა. თავარია სწორა ჩასვათ როგორც ის მიღებული რიცხვები. ხო 600 თუ პორტოხალი ავიღე, მაშინ 400 გამოდის მსხალი, ხო, ამათი ჯამი ხო 1000 უნდა იყოს ანანასი. და ესე მივყვეთ ეხა და ყველა რიცხვის გაგება შეგვიძლია. 600 თუ არის პორტოხალი და 400 თუ არის მსხალი. მაშინ ხო 200 უნდა იყოს ვაშლი, ხო 200 და 400 600. სხვებიც გავიგოთ 1000 არის ანანასი ვიცი. მსხალი 400 გამოგვივიდა. მაშინ 1400 იქნება ნესვი, ხო ამათი ჯამი. 1400 თუ არის ნესვი და 400 თუ არის მსხალი 1800 გამოდის საზამთრო. და ხა ჩვენ გვეკითხებიან მსხლის გარდა ყოველს ჯამი, ანუ ვაშლი შევკრიბოთ 200, აი ეს გვინდა, ჩამოვწეროთ აქ ამ დავწერ 200 დამატებული პორტოხალი 600 დამატებული ანანასი 1000 დამატებული ნესვი 1400 და დამატებული საზამთრო 1800. აი ამათი ჯამი გვინდა 200 და 600, ნუ ესე შეგვიძლია შეკრიბო 600 და 1400 ეს 2000. 200 და 1800 ესეც 2000 და პლუს დაგვჭა 1000, ხო? 2000, 2000 და 1000 5000, ანუ 5 კილოგრამი იქნება ყოველის ჯამი, მსხლის გარდა ყოველი ხილის ჯამი რო შეკრიბოთ. 5 კილოგრამი. ნუ შეგიძლია აღარ დავწრიმონდები ხაქ რაღაც აღნიშნო პირობითად X-ით ეს ნებისმიერი 1-ი დავუშვათ გამოსახო აქედან, დავუშვათ ეს ხო არის 1 კილოგრამი. თუ X-ით აღნიშნავ მსხალს, მაშინ პორტოხალი იქნება 1-X-ი, ხო? და აი ყველგან შეგიძლია ხო პორტოხალი 1-X-ი ჩასვა და ისე გამოსახო ნებისმიერი ამ პორტოფლის საშუალებით და იგივეს მიიღებ, მაგრამ მე მგონი არ უნდა ხო მაგნენიც. რიცხვების ჩასმით მარტივად მიდის. მეორე ვარიანტის მე7. ცხრილში ჩაწერილია რიცხვები, ну რაც არის, ამასთან ზედა სტრიქონში ჩაწერილი ყოველი რიცხვი დაწყებული მარცხნიდან მეორე რიცხვიდან ერთი და იმავე D რიცხვით მეტია ამავე სტრიქონში უშუალოდ მის მარცხნივ ჩაწერილი რიცხვზე, ხოლო ქვედა სტრიქონში ჩაწერილი ყოველი რიცხვი დაწყებული მარცხნიდან მეორე რიცხვიდან იმავე D რიცხვით ნაკლებია ამავე სტრიქონში უშუალოდ მის მარცხნივ ჩაწერილ რიცხვზე. ანუ პირველ სტრიქონში თურმე ხდება ის, რომ აი ეს 4-ით იზრდება, აი ეს ამაზე 4-15-ია, მერე ეს კიდე 4-15-ია წინაზე, ეს კიდე წინაზე 4-15 და ასე შემდეგ. და ქვემოთ პირიქით. ეს 4-ით ნაკლებია ამაზე. თუ პირიქით არის, ანუ გვერდის მომდი კიდე ერთხელ ნახოთ, 1 და იმავე D რიცხვით მეტია მის ტრიკონში უშუალოდ მის მარცხნივ ჩაწერილ რიცხვზე. ხო, პირიქით თქვი მე მგონი, ხო წელა. თუ არა, სწორად მითქმის. ხო, 4-5-ით მეტია, რაც უფრო აი პირველ ტრიკონზე, რაც უფრო მარჯვნივ მიდიხარ და მეორე ტრიკონზე, რაც უფრო მარჯვნივ მოდიხარ, 4-5-ით იკლებს. და ჩვენ უნდა ვიპოვოთ V, აი ეს უნდა ვიპოვოთ რა რიცხვი იქნება. თუ
ცნობილია, რომ x-ი არის 12. ეს u არის 24. და ეს y-ი 56. კარგი. ახლა 12-დან 24-მდე რაღაც ორი ბიჯით უნდა მივიდეთ, ხო? ერთი და იგივე რიცხვის გაზრდით და ნუ დავფიქრდებით და მივხვდებით, რომ უნდა გავზარდოთ 6-6-ით, ხო? არა, 4-4-ით უნდა გაიზარდოს, აქ 12 იქნება, აქ 16 იქნება, კიდე 4-ით გაზარდე 20 და ასე შემდეგ, ეს 28 უკვე აღარ გვაინტერესებს პრინციპში, ჩვენ აქამდე უნდა მოვიდეთ. ანუ თურმე დავადგინეთ, ეხა პირველი ტრიკონი დაგჭირდა იმაში, რომ თურმე 4-4-ით მეტი ყოფილა ყოველი მარჩვენა მარცხენაზე. მაშინ ქვედა უკვე 4-4-ით ნაკლები იქნება პირიქით, ხო? ეს თუ 56 ეს იქნება. იკლებს აქ უკვე 52 ეს იქნება. კიდე 4-ით ნაკლები 58 ეს კიდე 4-ით ნაკლები 54 და ამას გვეკითხებიან ვერას უდრის. ნუ თურმე 54 უდრის. სწორი პასუხია D. მესამე ვარიანტის მშვიდა. 4 დღის განმავლობაში ქარხნის მიერ დღეში საშუალოდ 45 დანადგარი მზადდებოდა. რამდენი დანადგარი უნდა დაამზადოს ქარხანა მეხუთე დღეს, რომ ამ 5 დღის განმავლობაში მის მიერ დღიურად დამზადებული დანადგარების საშუალო რაოდენობა 50-ს გაუტოლდეს. თუ 4 დღის განმავლობაში დღეში საშუალოდ 45 დანადგარს ამზადებდა, მაშინ ამ 4 დღის განმავლობაში ხო შეგვიძლია ჯამში გავიგოთ, რამდენი დანადგარი დაამზადებია? 4-ჯერ 55. რაც არის 180, ხო? ანუ 4 დღის განმავლობაში, აი 4 დღის განმავლობაში ჯამში 180 დაუმზადებია. და მეხუთე დღეს აი გვაინტერესებს. მეხუთე დღეს რამდენი უნდა დაამზადოს, რომ ამ 5 დღის განმავლობაში მის მიერ დღიურად ამზადებული დანადგარების საშუალო რაოდენობა 50-ს გაუტოლდეს. თუ 5 დღეში საშუალოდ 50 გამოუვიდეს დამზადებული, მაშინ ჯამში 250 უნდა დაამზადოს, ხო? 5 ჯერ 50. ანუ გამოდის, რომ 5-ივე დღეს ჯამში 250 უნდა კონდეს. 4 დღეში თუ 180 კონდა და 5 დღეში 250 უნდა კონდეს, 250 მინუს 180, 70 დანადგარი უნდა დაამზადოს მე 5 დღეს, ხო? შესაბამისად, სწორი პასუხია E. მერვე ტესტი პირველი ვარიანტიდან. ნახაზე მოცემულია ABCD კვადრატი, EFGH შესაბამისად ABCD და დაგვირდებში ვაწერტილები, ასევე მოცემულია EFGS ნახევარწრეწირითა და ორი წრიული რკალით შემოსაზღვრული ფიგურა, მოკლედ რაც ნახაზეა, რომელიც ნახაზე გამოქვებული, ამასთან EH რკალის ცენტრია აწერტილი, ხოლო EG რკალის კი დეწერტილი. ABCD კვადრატის ფართობის რა ნაწილია გამოქვებული ფიგურის ფართობი? კი ბატონო. ანუ მთლიანი კვადრატის ეს გამოქვებული რა ნაწილს შეადგენს, უნდა ვიპოვოთ. ნუ ეს რადგან შუაწერტილებია, ჩვენ შეგვიძლია პრინციპში ვიზუალურად რო წარმოვიდგინოთ, აი ესეთი ნახაზი რო გავაკეთოთ. აი ეს ვიზუალურად რო წარმოვიდგინოთ, აი ეს კალი, ეს იგივეა რაც აი აქ თეთრად რაც არის, შესაბამისად ეს იგივეა რაც თეთრად აქ არის. ამიტომ ეს ორი რომ მოვაკლოთ ამას და ეს შევავსოთ, ანუ მთლიანი კვადრატის ნახევარი შეივსება ამით, ხო? ამიტომ გამოქვებული მთლიანი ნახევარია. ბევრნაირად შეგიძლია ესეც ახლა ვიზუალ უბრალოდ ვიზუალურად წარმოიდგინო, ამოხსნა საერთოდ არ სჭირდება. შეგიძლია თქვა, რომ აი ეს და ეს თეთრად რაც არის ერთმანეთის ტოლებია. შესაბამისად ესენი ერთმანეთის ტოლებია. ამიტომ გამოქვებული რა არის? გამოქვებული არის აი ეს ორი ვარდისფერი, ანუ ეს ამას აბათილებს, ესე ვთქვათ, შეგიძლია ესეც, აი ეს ამას აბათილებს, ამის ტოლია, ეს ამას აბათილებს, ამის ტოლია, ეს ამას აბათილებს, ეს ამას აბათილებს, ხო? ანუ გამოდის, რომ ეს გამოქვებული მთლიანად გაბათილდა დარჩენილი ღია ფერის ფართობი რაც არის, ხო, ამ ფიგურის. ანუ გამოდის, რომ ეს გამოქვებული ნახევარია. მთლიანი შესაბამისად სწორი პასუხია 1 მეორეთი B. მეორე ვარიანტის მერვე. ABCD მართკუთხედი MN, KL და PQ მონაკვეთებით დაყოფილია 6 ტოლ კვადრატად, როგორც ნახაზია მოცემული, E და F წერტილები შესაბამისად MN და KL მონაკვეთებს ეძებს ისე, რომ MN მონაკვეთის სიგრძე უდრის KF-ს, MN უდრის KF-ს, კი ბატონო. იპოვეთ NM მონაკვეთის სიგრძე, თუ ცნობილია, რომ გამოქვებული
am camuflat figurile spartobi. 83 cm kvadratis tolia, holo ABCD martkutxedis spartobi 150-ია. Gărgi, nu de gău igot titoul, ești ho, 6 tol kvadratat ari da opile birobis tanahmat, ho, 6 tol kvadratat. Da tu mtlian is partobi iqo 150, da is 150 da iqo 6 tol kvadratat. Titoul kvadrat is partobi ikneba 150 ga opile 6, anu 25. 25 tu a titoul kvadrat is partobi, mașin titoul kvadrat is gwerdi aris 5, ho, radgan kvadratebi ia, ești. Da, radgan uitit ro gamukebulis partobi 83-ia. Modi obem nakhot am gamukebulshi ra shedis 1 kvadrati, 2 sruli kvadrati, amas avrtuli jer, 2 sruli kvadrati da 9-ri 9-ri, anu 3 sruli kvadrati shedis, kho? Tlianat. 1 kvadratis partobi 25-ia, 3 tsalis partobi 3 jer 25, anu 75 ikneba. Anu 75 aris ai ameebis partobi, ai imis gareshe, ra, ai am patara martkutkhedis gareshe. Da, ce era de gând uciți? 83 am tlianat, 83 minus 75, rua. Ai rva gamodis turme, ai am otkutxedis, martkutxedis partobi. Da, amis partobi tu aris rva, ai rua muhazat, ai partobi uciți rua. Ez gordi ho hutia, kvadratis gordia, ho igive. Ez hutia, ez ar uciți ramdenia, magram partobi uciți rua. Nu știu, stai, amis at hutia, si gzegam rogul, si ganeze copila rua. Akidan x si udris roga copili hutze. 85 Eha, amis partobi tu ari tsameti da amis tormeti. Nu știu cât zile era gata să-ți schiobi ceasul să rogamă vides. În principiu și roșeu clipot, es jam și hoz da hoti gamodis am oriue a da pe figură bis partobi da hoz da hoti la gamodis. Ai hoti tsali am cuitelis partobi da hoti tsali. Anu hoti tsal cuitels roda umat hoti tsali se lurgi jam și hoz da hoti gamodis am ati partobi. Anu gamodis ro cuitels plus lurgi. Ხუთი ნაკლები, ხუთი ყოფილა, ხო? ყვითელს დამატებული ლურჯი არის ხუთი. Კარგი. Ნუ აქედან ახლა შეგვიძლია ვიპოვოთ, კარგი. ეს ყვითლის ფართობს, რომ ლურჯის ფართობი დავუმატოთ, ეს არის ხუთი, ანუ ეს ნიშნავს, რომ ამას პლუს ეს, ანუ ამ ორის ფართობი ხუთია, ამ ორის ფართობიც ხუთია, ეს 10 ჯამში, ეს ხო 12-ია მთლიანად. Ai am 4 ცალის ფართობი თუ 10-ია, მაშინ თუ 12 ეს 2 უნდა იყოს, ანუ ლურჯის ფართობიც ვიპოვეთ, რომ 2-ია. Ну ლურჯის ფართობი თუ 2-ია, ყვითლის ფართობი 3-ია, მაშინ, ხო? ისედაც შეგეძლია ეს რიცხვი თავიდანვე მოძებნო არა რთული. Ამის მოძებნა, ესე იგი, ამის ფართობი 3, ამის 2-ია და ეხლა შევკრიბოთ, ხო, მათ ფართობებს და ვიპოვით. 2 2 2 და 2 8 და 8-ს კიდევ პლუს 3 11, ანუ 11 გამოდის სწორი პასუხია. Პირველი ვარიანტი 19 ტესტი. Ლექციას ესწრება პირველი კურსის სტუდენტთა მთელი რაოდენობის 5/7 დინაწილი, ხოლო დანარჩენი 16 პირველ კურსელი სტუდენტი აცდენს. Სულ რამდენი სტუდენტია პირველ კურსზე? 5/7 დინაწილი თუ ესწრება, ესე იგი გამოდის, რომ 2/7 აცდენს და ეს 2/7 არის 16, ვიცით. Nu, შეგიძლია ესე დაწერო, რაღაც x რაოდენობის 2/7 უდრის 16, საიდანაც x უდრის 16 გაყოფილი 2/7-ზე, ანუ 16 გამრავლებული 7/2-ზე. 2 და 16 შეიკვეცება 8 - 7 დაგვრჩება. Სულ რამდენი სტუდენტია? 8 - 7, 56. Ну, შეიძლება ბევრი რა, თან თავი აზრი გაიგო ამის. ეხა 2/7 თუ მიხვდი, რომ 2/7 16 სტოლია, მაშინ 1/7 გაიგე რამდენია? 1/7 8 იქნება.
ნახევარი ხო? 1 მე 7-დან, ანუ  7-დან 1 ნაწილი თუ რა არის, 7-დან 7-ვე გვინდა ჩვენ ხო? სულ რამდენია? 7-დან 7-ვე იქნება 8-ჯერ 7. შეგიძლია რაღაც სქემატურად გამოსახო ეს ნაწილები, აი აიღო მონაკვეთი პირობით და დაყავი 7 ნაწილად. 6-დან 1-ს დავამატოთ. 5 მე 7-დი ესწრება ლექციას, რას ნიშნავს? ეს თუ 7-ია მთლიანად, 7-დან აი ეს 5 ნაწილი ესწრება. Ну, შესაბამისად, 10-დენს 2 ნაწილი, ხო? და ვინც 10-დენს ეს 2 ნაწილი, ესენი 16-ნი არიან ოჯამში. Ანუ თითოეული ეს 8-8 გამოდის თითოეული ნაწილი. შესაბამისად, დანარჩენი ყველა ნაწილიც 8 იქნება, ხო? და სულ რამდენი სტუდენტია? 8-ჯერ 7, ხო? Ну, კარგი. 56 არის აქ 2. დაპასუხი. მეორე ვარიანტის მე9. ბაღში მხოლოდ ვაშლისა და მსხლის ხეებია. ვაშლის ხეების რაოდენობა ხეების მთელი რაოდენობის 1/3 ნაწილს შეადგენს. სულ რამდენი ხეა ბაღში, თუ მსხლის ხეების რაოდენობა 12-ით მეტია ვაშლის ხეების რაოდენობაზე. ანუ გვაქვს ვაშლის ხეები და მსხლის ხეები. ვაშლის ხეების რაოდენობა ხეების მთელი რაოდენობის 1/3-ია. Თუ 1/3-ია ვაშლი და სულ ეს ვაშლი და მსხალი გვაქვს, სხვა ხე არ არის, მაშინ დანარჩენი 1/5 უნდა იყოს მსხალი. Სულ რამდენი ხეა ბაღში, თუ მსხლის ხეების რაოდენობა 12-ით მეტია ვაშლის ხეების რაოდენობაზე. ხო, მსხლის ხეები 1/5-ია, ვაშლის ხეები 1/3. 1/5 1/3-ზე რა ნაწილით არის მეტი, ხო? 1/5 მინუს 1/3 2/5. 2/5 რო შევკვეცოთ 1/4. ანუ თურმე გამოდის, რომ მსხლის ხეები რაოდენობრივად ვიცირო 12-ით მეტია ვაშლის ხეებზე და ნაწილობრივ რო შევხედეთ 1/4-ით მეტი გამოვიდა, ხო? ანუ გამოდის, რომ ხეების 1/4-ი ნაწილი ყოფილა 12. თუ ხეების 1/4-ი ნაწილი, ანუ 4-დან 1 ნაწილი თუ 12-ია, ჩვენ 4-დან 4 მთლიანად გვაინტერესებს, ხო? მთლიანად 58 ხე ყოფილა. კი ბატონო. მესამე ვარიანტის მე9. წრეწირზე მონიშნულია 3 შავი და 4 რუხი წერტილი. სულ რამდენი ოთხკუთხედი არსებობს ისეთი, რომლის წვეროებიდან 2 შავი წერტილია, დანარჩენი 2 კი რუხი. ანუ ამაზე რამდენი ოთხკუთხედის აგება შეიძლება? ისე რომ აი 2 წერტილი ან 2 წვერო შავი იყოს, 2 წვერო რუხი რაღაცა ის. Ну, ბევრი ვარიანტი იქნება. ან ისე დავუშვათ 2 შავი 2 რუხი. Ну, არ შეიძლება, ესე არ შეიძლება. 3 რუხი და 1 შავი რო იყოს, არ გვაწყობს. ხო, ეხა ეს სათითაოდ რო არ ჩამოწერო და ესე რო ჩამოწერო, დიდი ალბათობით შეიძლება აგერიოს ან რაღაც გამოგჩეს ან რაღაც ორჯერ ჩათვალო. სწორედ დავთვალოთ, მოდი. ანუ 3 შავი წერტილი გვაქვს. ამ 3 შავი წერტილიდან 2 წერტილი უნდა ავარჩიოთ. 3-დან 2-ის არჩევის რამდენი ვარიანტი გვექნება ზოგადად? აი პირობითად A, B და C 3 რაღაც წერტილი გვაქვს და აქედან 2 უნდა ავარჩიოთ. ან აირჩევა AB, ან აირჩევა AC, ან აირჩევა BC. ანუ 3-ის არჩევის სულ 3 ვარიანტი გვექნება. ეხლა რუხი 4 წერტილი მაქვს, ხო? Ну რაღაც პირობითად X, Y, Z, D. აქედანაც 2 წერტილი, 4-დან 2-ის არჩევის, ახლა ფორმულები შეგნებულად არ წერ შეგვიძლია ეს მარტივად ესე დავთვალოთ, ხო, უბრალოდ. ერთი ვარიანტი X-ი და Y-ი ავარჩიოთ, ან X-ი და Z-ი, ან X-ი და D. X-ები ამოვწურეთ, ახლა Y-ზე, Y-ი და X აღარ დავწერ ეს ვარიანტი მიწერი, ან Y-ი და Z-ი, ეს კიდე 2 წვერი, Y-ი და D, ხო? და კიდევ Z-ი და D. ანუ მე 4 წერტილიდან 2 წვილი რო ავარჩიო, ამის მექნება 1 2 3 4 5 6 ვარიანტი. ანუ რუხი წერტილების არჩევის 6 ვარიანტი მაქვს, შავი წერტილების არჩევის 3 ვარიანტი მაქვს, შესაბამისად სულ მექნება 6x3 18 კომბინაცია ამათი 2-2 არჩევის, ხო? წაი, სადაც მართკუთხედი შეიქმნება. ორი ვარიანტის მე10. ავტოსადგომზე გაჩერებული თითოეული ავტომობილი ან ყვითელია, ან ლურჯი, მაგრამ თითოეული ავტომობილი ან სედანია, ან კაბრიოლეტი. ამ ავტომობილების შესახებ ცნობილია, რომ სულ ხომ ცნობილია ყვითელი ავტომობილები ავტომობილების თელი რაოდენობის 55% შეადგენს
და ასე შემდეგ. მოდი ეს ყველაფერი დავწეროთ ჩვენც. ესე იგი, ავტოსადგომზე გაჩერებული თითოეული ავტომობილი ან ყვითელია, ან ლურჯი. ან ყვითელი არის, ან ლურჯი. და ეს ყვითელიც არის ორი ტიპის, მაგრამ თითოეული ან შეიძლება ეს იყოს სედანი, ან კაბრიოლეტი. Ну, ан аналогиურად ლურჯიც, ხო? ანუ ანას ცოტა ქვემოთ აუწერ ერთმანეთს, რომ არ შეუშავოს ხელი. Ну, ლურჯიც არის ან სედანი, არ ვიცით რამდენი, ან კაბრიოლეტი. ამ ავტომობილების შესახებ ცნობილია, რომ ყვითელი ავტომობილები ავტომობილების მთელი რაოდენობის 55%-ში ადგენს. კარგი, შეგვიძლია, ну რა, შეგიძლია პასუხებიდანაც მიიყვე და ჩასვა. ან მოდი ავიღოთ აბა 100x იყოს სულ ავტომობილების რაოდენობა, როგორც ყვითელი, ასევე ლურჯი. აქედან გამოდის, რომ მაშინ 55% 55x იქნება ყვითელი ავტომობილები. ავტოსადგომზე იმდენივე სედანია გაჩერებული, რამდენიც კაბრიოლეტი. ეს პირობა ჯერ არ გამოგვადგება. ყვითელი სედანების რაოდენობა ავტომობილების მთელი რაოდენობის 30%-ია. ყვითელი სედანი ესენი, ხო? 100x-ის 30%, ანუ 30x ყოფილი ყვითელი სედანი. ავტოსადგომზე სულ 20 ლურჯი კაბრიოლეტია გაჩერებული. ანუ აი ეს ზუსტად ვიცი, რომ 20-ა და არა 20x, ხო? როგორი ზუსტად ვიცი რაოდენობა რა 20-ა. იმ პირობას დაუბრუნდეთ, რაც გამოტოვეთ, ავტოსადგომზე იმდენივე სედანია გაჩერებული, რამდენიც კაბრიოლეტი. ხო. ა პრინციპში ხა ჩვენ შეგვიძლია ეს თუ არის 55x ყვითელი, ლურჯი იქნება 45x, ხო, ჩამშხო 100x უნდა იყოს. და რადგან სედანი 30x-ია, მაშინ 25x იქნება კაბრიოლეტი ყვითლებიდან, ხო, იმიტომ რომ ეს ხო ჯამში 55x უნდა მივიღოთ. და გამოდის ასევე, რომ ლურჯი სედანი იქნება 45x. რაც არის ლურჯების რაოდენობა, ამას გამოკლებული 20 კაბრიოლეტები, ხო, ლურჯი სედანი, ხო, ეს დაგვრჩება ლურჯების რაოდენობას გამოკლებული კაბრიოლეტების რაოდენობა. და ის პირობა ავტოსადგომზე იმდენივე სედანია გაჩერებული, რამდენიც კაბრიოლეტი. კაბრიოლეტი სედანი რამდენია სულ? აი 30x. ეს დავწეროთ ახლა ზემოთ. ეს უნდა გავუტოვოთ და განტოლება შეტყება, ხო, კაბრიოლეტი სედანი არის 30x დამატებული 45x მინუს 20, ხო? ეს არის კაბრიოლეტების რაოდენობა და ეს უდრისო ეს სედანების რაოდენობა უდრისო კაბრიოლეტების რაოდენობას. კაბრიოლეტები არის 25x პლუს 20. ხო, ეხლა ნუ ამოხსნათ ეს 30x და 45x 75, 75-ს გამოაკლდება 25, ხო? 50x დაგრჩება აქეთ. ეს 20 რიცხვთან გადმოვა, 20 პლუს 20 40. მივიღეთ 50x უდრის 40. ნუ ნულები შეგიძლია შეკვეცვა, ნულაძე შეკვეცვა, აქედან x-ი გამოდის 4 შეფარდებული 5-დან. ხა x-ი თუ გამოდის 4 მე 5-დან, ჩვენ ხო 100x-ით აღვნიშნეთ მანქანების ძლიანი რაოდენობა. ანუ მანქანები იქნება 100 გამრავლებული 4 მე 5-ზე. 5 და 100 შეიკვეცება, აქ 20 დაგჭა, 20-ჯერ 4 80. ანუ სულ 80 ავტომობილი უნდა იყოს სწორი პასუხი. ნუ ეს როგორც გითხარით პასუხები ჩასმითაც შეგიძლიათ გააკეთოთ. აი პირობითად როგორ შეამოწმებდი 80 არის თუ არა სწორი. ეს x-ები აღარ დაგჭირდებოდა მერე. აი წავშალოთ ეს ყველაფერი. დავუშვათ 80 ავტომობილია სულ. ამ 80-დან ვიცი, რომ ავტოსადგომზე სულ 20 ლურჯი კაბრიოლეტია. ლურჯი კაბრიოლეტი აქ 20 დავწერთით. ვიცით, რომ 30% ყვითელი სედანების რაოდენობა ავტომობილების მთელი რაოდენობის 30%-ია. 80-ის 30% რამდენია? 80 გამრავლებული 30-ზე გაყოფილი 100-ზე, ხო? ნულები შეიძლება 8-ჯერ 3-ა 24 დაგვრჩება. ანუ 24 სედანი იქნებოდა. ავტოსადგომზე იმდენივე სედანია გაჩერებული, რამდენიც კაბრიოლეტი. სედანი თუ 24-ია, კაბრიოლეტიც ჯამში უნდა იყოს 24. და რადგან აქ 20 კაბრიოლეტია, მაშინ აქ 4 კაბრიოლეტი გამოდის, ხო?
არა, არა. რაღაცას გატყუებთ. ავტოსადგომზე იმდენივე სედანია. რამდენიც კაბრიოლეტი, ხა, მაგრამ არ ვიცით არც სედანიერს კაბრიოლეტი. ხო, მაშინ ეს პირობა გამოვიყენოთ. 55% რომ უნდა იყოს. 80-ის 55 ყვითელი ავტომობილები ხო 55%, 55% უნდა იყოს. ვიპოვოთ 80-ის 55% გამომრავებული 55-ზე გაყოფილი 100-ზე. 0-დან 0 შეიკვეცა. 10 შევკვეცოთ 55-თან აქ 11 დაგრჩება, 5-ზე რომ შეკვეცავ ხო აქ 2 დაგრჩება, 2 და 8 შეიკვეცება აქ 4 დამრჩება, 4-ჯერ 11, 54 ყვითელი უნდა მყავდეს სულ. შესაბამისად 80 ხომ ყავს სულ, 80 მინუს 54 36 ლურჯი და ჩავსვათ ეხა. თუ 54 ყვითელი მყავს და 24 სედანია 20 გამოდის კაბრიოლეტი, 36 თუ ლურჯი და აქედან კაბრიოლეტი 20-ა 16 გამოდის ეს. ეხლა თუ ჩაჯდა აი ამ პირობაში, რაც აქ მეორე პირობაში გვაქვს, მაშინ სწორი ყოფილა. პირობა ესეთია, ავტოსადგომზე იმდენივე სედანია გაჩერებული. რამდენი სედანია? 24 და 16. 24 და 16 40 სედანი, ხო? რამდენის კაბრიოლეტი? კაბრიოლეტი რამდენია? 20 და 20. ესეც 40. ნუ შედება პირობაში, ხო? შეგიძლია პრინციპში ესეც შეამოწმო ალგორითმის განაში. მეორე ვარიანტის მიათე. ანდრომ ბარბარემ და გიორგიმ ყვითელი და ლურჯი ფანქრები შეიძინეს. ბარბარემ 13 ფანქარი შეიძინა, ხოლო გიორგიმ 17. კარგი. ჩამოწეროთ მე ესეც. ესე იგი, ყავს სამი ადამიანი: ანდრო, ბარბარე და გიორგი. გიორგი ყვითელი და ლურჯი ფანქრები შეიძინეს, ანუ ამანაც ყვითელი და ლურჯი ფანქარი შეიძინა, არ ვიცით რამდენი. მიუწეროთ მე ქვემოთ პირობის. ყვითელი და ლურჯი. ყვითელი და ლურჯი. ბარბარემ 13 ფანქარი, ანუ ამას სულ 13 ფანქარი აქვს შეძენილი, გიორგიმ 17, ამას 17 აქვს შეძენილი. ამასთან ცნობილია, რომ ბარბარემ 2ჯერ მეტი ყვითელი ფანქარი შეიძინა, ვიდრე ანდრომ. ბარბარემ ყვითელი 2ჯერ მეტი ვიდრე ანდრომ. მოდი ბარბარეს კონდეს 2x ყვითელი, მაშინ ანდროს ექნება x ყვითელი, ხო? ბარბარემ 2ჯერ მეტი ყვითელი ფანქარი შეიძინა ვიდრე ანდრომ, ლურჯი ფანქრები კი ბარბარემ და ანდრომ თანაბარი რაოდენობით შეიძინეს. ეს ახლა სხვა უცნობით უნდა აღვნიშნოთ, ხო? თქვათ Y ლურჯი ამანაც. გიორგიმ 2ჯერ მეტი ლურჯი ფანქარი შეიძინა ვიდრე ანდრომ, ანუ გიორგის ლურჯი აქვს 2ჯერ მეტი ვიდრე ანდროს, ანდროს თუ Y აქვს ლურჯი, გიორგის ექნება 2Y. ყვითელი ფანქრები კი გიორგიმ და ანდრომ თანაბარი რაოდენობით შეიძინეს, ანუ Y-ი შეიძინა ყვითელი გიორგიმ, ხო, როგორც ანდრომ. სულ რამდენი ფანქარი შეიძინა ანდრომ? ანუ აი ეს რამდენი შეიძინა X + Y, ხო, აი ეს X + Y რას უდრის მაინტერესებს. და მე ვიცი, რომ 2X + Y უდრის 13, ანუ ბარბარეს ხო ჯამში 2x + y აქვს შეძენილი და ვიცი რომ 13-ია და გიორგის აქვს შეძენილი x + 2y და ეს ვიცი რომ 17-ია. ეხლა აი ამათი შეძენილი ეს ორივე გამოსახულება რო შევკრიბოთ, მივიღებთ რას? 2x + x 3x-ი, y + 2y 3y უდრის 30. ანუ გამოვიდა რომ 3x + 3y უდრის 30. 3x + 3y თუ 30 უდრის, აქედან ხო გამომდინარეობს რომ x + y იქნება 10, ხო? სამჯერ ნაკლები. და რეალურად ეს უნდა გავიგოთ ჩვენ. ანდრომ რამდენი შეიძინა, რამდენი და x + y რომელიც უდრის 10, ხო 10 ფანქარი შეუძენია. მესამე ვარიანტის მიათე. 40 სტუდენტს ჩაუტარეს ტესტირება ქართულ ენასა და მათემატიკაში. თითოეულ საგანში შეფასება შეიძლება ყოფილიყო მთელი რიცხვი 1-დან 10-ის ჩათვლით. ნახაზე მოცემულია OXY მართკუთხა საკოორდინატო სისტემა და საკოორდინატო ბადე. ამ სისტემაში მოცემულია 40 წერტილი, მოცემული 40 წერტილიდან თითოეული თითო სტუდენტს შეესაბამება. ამასთან ყოველი წერტილის პირველი x კოორდინატის შესაბამისი სტუდენტის მიერ ქართულ ენაში მიღებული შეფასების ტოლია, ხოლო მეორე, ანუ y კოორდინატი კი მათემატიკაში მიღებული შეფასებისა. სტუდენტთა მთელი რაოდენობის რამდენიმე პროცენტმა მიიღო 7-ზე მეტი შეფასება როგორც ქართულ ენაში, ისე მათემატიკაში. ხო, ანუ მაგალითად აი ამ სტუდენტმა ამ პირობის მიხედვით x ხერცი, ანუ 2 მიიღო მათემატიკაში შეფასება, 3 მიიღო ქართულში. აი ამ ვიღაცამ 5 მიიღო ქართულში, 4 მიიღო მათემატიკაში და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა ვიპოვოთ ისეთი
იმ სტუდენტების პროცენტული წილი, რომლებმაც მიიღეს 7-ზე მეტი შეფასება როგორც ქართულში, ასევე მათემატიკაში. ანუ ჩვენ ისეთი წერტილები უნდა მოუძებნოთ, რომ 7, ანუ აი ამაზე ზემოთ იყოს, აი ამაზე ზემოთ იყოს და თან აი ამაზე მარჯვნივაც. Ho, ai esetebiam, holod eser teori, sami otchi zerteli. Ai amas ruak, cartul și sta matematica și amak tschra matematica și ruak, cartul și da se șem de canu amas. Ai am ot hadamians, șuit zemete și paseba, coriu și ai danar ce însara. Am ot his garda, ai magalitat amas, ki tschra kulak matematica și tu romeli e so x grec herzi. Y herzi matematica, matematica și tschra kulak, mere cartul și șuidiac. Deci, ce nu-i da, este tirom, șuidze met imiho, rogos cartul și este matematica, și nu-i sot hiba ușuia. Dar când procent cu kit hebe, nu-i da, gaui gote sot hiram de ni procent, i-am trianis, nu suram de ni certili, i-am da, utol, toram de ni pa ușuia. Erti ori sami ot hihuti, exi șuidi, duat schra ati, tert metor met samet, tot met hot met ex met șuid met, ramet schra met oci, ozda erti, ozda ori sami ozda ot hi, ozda hoti, ozda ex, ozda ști, ozda ro, ozda schra, ozda ati, ozda tert met, ozda tor met, ozda samet, ozda tot met, ozda ozda șuid met, ormoci. Anu ot hiram de ni procenti, ormoci se sunt de gavu, tot hi se parte buli, ormoci tanga am bravo de buli asse. Nu, și aici cu ceva este 0 da 0, mere 4 da 4 ce cu ce dacă ce 10, ha, 10%. Მე 11 ტესტი პირველი ვარიანტის. Მოსწავლეთა პირველ ჯგუფში 5, მეორე ჯგუფში 4, ხოლო მესამე ჯგუფში 10 მოსწავლეა. სასკოლო ოლიმპიადაში მონაწილეობის მისაღებად უნდა შედგეს მოსწავლეთა 7 წევრიანი გუნდი შემდეგი წესის მიხედვით. გუნდში პირველი ჯგუფიდან უნდა იყოს 4, მეორე ჯგუფიდან 2, მესამე ჯგუფიდან 1 მოსწავლე. სულ რამდენი ერთმანეთისგან განსხვავებული გუნდი შედგენა შესაძლებელია ამ წესის მიხედვით? Ანუ სამი ჯგუფია, პირველი, მეორე და მესამე. პირველში არის 5 ბავშვი, მეორეში არის 4, მესამეში 10. და უნდა შეირჩეს 7 კაციანი, ისე რომ პირველი ჯგუფიდან ამ 5-დან 4 უნდა ავიყვანოთ, ამ 4-დან 2 უნდა ავიყვანოთ, ამ 10-დან 1. ხო, ახლა გავიგოთ თითოეულ 5-დან 4-ის არჩევის რამდენი ვარიანტი მექნება. ახლა ახაც არ გვინდა ეს კომბინატორიკის ფორმულები 5 A B C D ადამიანიდან. ამ 5-დან 4 რო ავარჩიო, რა ვარიანტები მექნება? ან ეს არ უნდა ავიყვანო და ეს 4 უნდა ავიყვანო, ეს ერთი ვარიანტი. Ან ეს არ უნდა ავიყვანო, ეს მეორე ვარიანტი. ან ეს არ უნდა ავიყვანო, ეს მესამე ვარიანტი. ან ეს არ უნდა ავიყვანო, ეს მეოთხე ვარიანტი. ან ეს არ უნდა ავიყვანო, ეს მეხუთე ვარიანტი. ანუ 5-დან 4-ის შერჩევი სულ 5 კომბინაცია მექნება. 4-დან რაღაც A B C D 4 ადამიანიდან 2 საყვანის. რა ვარიანტები მაქვს? ან AB-ს ავიყვან, ან AC-ს ავიყვან, ან AD-ს. ესე გადმოვიდეთ, ანუ BC-ს ავიყვან, ან BD-ს. ბუნებრივია B-ას აღარ დავწერ, ხო, მიწერია ეს კომბინაცია. ან C-ზე გადმოვიდეთ, CD-ს ავიყვან. ეს არის 6 ვარიანტი. ანუ 4-დან 2 არჩევის 6 კომბინაცია მექნება. 10-დან 1 ადამიანის არჩევის, ახლა ბუნებრივი 10 ვარიანტი მექნება. ხო, 10 ადამიანიდან 1 რო ავარჩიო, ამის 10 სხვადასხვა ვარიანტი მექნება. და სულ რა ვარიანტები მექნება ამის 5-ჯერ? ეს რაოდენობები თითოეულს გადამრავლდება, ხო? 5 ვარიანტი. პირველი ჯგუფიდან 6 ვარიანტი, მეორედან 10 ვარიანტი, მესამედან 5-ჯერ, 6-ჯერ 10. აი, ამდენი ვარიანტი მექნება? სულ 5-ჯერ, 6-ჯერ 10, ეს არის 300. 300 ვარიანტი მექნება თურმე ესეთ და კომპლექტ და ჯგუფის და კომპლექტების. სწორი პასუხი იყო 300D, ხო? მეორე ვარიანტის მე-11. სასტუმროს 2-2 ადგილიან ნომერში შეჯიბრში სასტუმროს 2-2 ადგილიან ნომერში შეჯიბრში მონაწილე 4 სპორტსმენი თანაბრად უნდა განაწილდეს. ასეთი განაწილები სულ რამდენი ერთმანეთისგან განსხვავებული ვარიანტი არსებობს? ანუ ორი ნომერი მაქვს. Sastumros 2-2, anu, 1 numeric 2 adgilianii, 2 numeric 2 adgilianii, ho? Tam 2 adgilianii, am 2 adgilianii numrebși, unde gavanațilo 4 sportsmeni. Nu, tito, tito, otahși. Asta ti ganațilo, bisul, uram de mie, tmezgan, ganșhobul, varianti, arse, bobs. Nekibă, da, nu. Anu, dau și-o tot 3 sportsmeni, cos A, B, C, da, D. Პირველ ოთახში ამ 4-დან 2 რო გადავანაცხო, გადავანაცილო, რა ვარიანტი მექნება? ან AB უნდა ჩავსვა აქ. B-ას მნიშვნელობა არა აქვს, ხო, ეს იგივე არის. აქ რო წყობას მნიშვნელობა აქვს, არ გვეუბნებიან.
ეს ერთი ვარიანტი. Da tu ak abez da ucera cu ce o CD ikneba, kho? Ano ideashi me pirlo otakhshi, pirlo ur adgilian otakhshi ramdeni adamiani, ramdeni kombinatsia mekneba gadanatsilobis, es unda davtvalo mkholut. Ano ABC-dan ABCD-dan ori ro avirchi, an AB ikneba, an AC, an AD, an BC, an BD, nu tseranas davtvalbet es, kho? An CD. 1 2 3 4 5 6 ვარიანტი მექნება. ანუ მე 4 ადამიანიდან 2 ადამიანი სხვადასხვანაირად რო გადავანაწილო აქ, ამის მექნება 6 ვარიანტი. Და აქეთ 1 ვარიანტი მექნება. 1 ვარიანტი რატო? იმიტომ რომ აქ თუ მე ადაბე განვათავსე, აქ უეჭველად ცდადე უნდა დარჩეს. Აქ თუ მე ადაცე განვათავსე, აქ უეჭველად ბედადე უნდა დარჩეს. Ანუ ეს აღარ მიმატებს ვარიანტებს, რა პირველზეა დამოკიდებული. Აი პირველში 6 კომბინაცია მექნება, მეორეში არჩევნის საშუალება აღარ მექნება, ვინც დამრჩება 2 ადამიანი ზუსტად ის უნდა ჩაჯდეს იქ, ხო? ამიტომ დამატებით ვარიანტებს ეს აღარ მომცემს. Აი ეს რო დაუშვათ 3 ადგილიანი იყოს და 2 ადამიანი ჩა ის უკვე სხვა ამბავია, ხო? ის კიდე დამემატებოდა, მაგრამ ეგრე არ გაგურთულეს. Ანუ თურმე სულ აი ეს 6 კომბინაცია იქნება საკმარისი. Mati გადანაწილებისთვის ეს იყო დეპასუხი, ხო? მესამე ვარიანტის მე-11. 48 სანტიმეტრ კუბი მოცულობის მქონე მართკუთხა პარალელეპიპედის ფორმის ხის მასიური სხეული უდანაკარგოდ დაჭრეს ერთმანეთის ტოლ მცირე კუბებად. იპოვე თითოეული მცირე კუბის მოცულობა. Ანუ ამის მოცულობა ყოფილა 48, რომელიც დაიჭრა კუბებად და მოდი რამდენ კუბა დაიჭრა ეს დავთვალოთ. 1 2 3 4 5 6 7 8 არის ეს გვერდი. 1 2 3 4 5 ეს განზომილება 5-ია და სიმაღლე 4. Anu, sul აქ გამოდის 8 ჯერ 5 ჯერ 4. Აი ამდენი კუბია თურმე. 8 ჯერ 5 40, 40 ჯერ 4 160 ცალი კუბი არის აქ და თუ მთლიანად ამის ფართობი იყო 48 და 48 გაიყო 160 კუბად, მაშინ თითოეული კუბის მოცულობა იქნება 48 შეფარდებული 160-დან. Tău tău tramdeni ეს 16-ზე იყოფა, ხო? Მარტივად შეგვიძლია ეს 48-ს 16-ზე იყოფა და 3 დაგჭება, 160-ს რო 16-ზე გაყო 10 დაგჭება. Მიიღეს 3 მიათედი, ნუ ხა 3 8-ზე გაყო, ბუნებრივია 0.3 სტოლია, ხო? სწორი პასუხია E. პირველი ვარიანტის მე-12 ტესტი. ნახაზე გამოსახულია მართი სამკუთხა პრიზმა. თქვათ ამ პრიზმის გვერდითი წახნაგების ფართობებია S1, S2 და S3, ხოლო გვერდითი ზედაპირის ფართობი S. თუ ანუ S-ი უდრის S1 + S2 + S3. გემოთ. ანუ ეს S1, S2 და S3 არის გვერდითი ზედაპირის ფართობები. რომელია შესაძლებელი? S უდრიდეს 210-ს და S1 უდრიდეს 10-ს. Ანუ სამივე ამ წახნაგის ფართობთა ჯამი იყოს 210 და ერთ-ერთის ფართობი იყოს 10. ერთ-ერთის ფართობი იყოს 10, ანუ დანარჩენის 20 ის 200 ხო ჯამში. აქ რეალურად ჩვენ სამკუთხედის უტოლობა დაგვჭირდება. იმიტომ რომ ამ სამივე გვერდით წახნაგს ხო ხდებით, ხდებით, ეს არის S1, თქვათ ეს S2 და ჩვენს იქეთ მოპირდაპირე მხარეს რომელიც ამ ხედით არ ჩანს ამ ნახაზე, S3 არის იქეთ უკან რომელიც აგვერდი. შესაბამისად ამ სამივე მართკუთხედს, ხო მართკუთხედია რეალურად ეს გვერდის წახნაგებში, ამ მართკუთხედს აი ეს ზიგზე ხო ერთად იგივე აქვს. Ანუ თითოეულის ფართობი გამოითვლება როგორ? ეს გვერდი რაც არის პირობითად აა გამრავლებული აი ამ ხაშზე, თქვათ. ესეც აი ამ S2-ის ფართობი იქნება B, რაც არის ეს გვერდი გამრავლებული იგივე H-ზე და ასე შემდეგ. პირობითად რო ავიღოთ, ვთქვათ, სიმაღლე იყოს ვთქვათ 10. უბრალოდ რო გავიესვით უკეთ. აი 10 ქვემოთ ხო ამას ფუძეში სამკუთხედი აქვს, ხო? აი ზემოთ აი ეს ზემოთ რა ფიგურაც აქვს ფუძეში იგივე ქვემოთაც, ხო? აი დაუშვათ სამკუთხედი აქვს აი ესეთი. ი მარტო ფუძეს დავხაზავ რა. Da, ეს იყოს 1 და ეს გვერდები იყოს 10-10. Ეხა ამაზე რო პირამიდა აგო, პრიზმა აგო, როგორც აქ არის, უფრო სწორად, ხო? აი ცოტა ცუდი დასახაზია ეს, მაგრამ ვიზუალურად ხო წარმოიდგინეთ, აი როგორ რაღაც თქმა მინდა, იცით? აი მოდი ამ ხედით დავხაზავ, აი ეს ცოტა დავხაროთ, აი ესეთი ტოლფერდა სამკუთხედი რო ქონდეს ფუძეში, 10 და 10 რო იყოს ეს და ეს იყოს 1.
ამაზე ხო აიგება ჩვეულებრივად ესეთი პრიზმა. მოდი კიდე უფრო გადმოხაროთ ეს რო სივრცეში დაიხასოს. ოღონდ ეს ტოლფერი და ხო კიდე ერთხელ გიმეორეთ ეს 10 იყოს, ეს 10 იყოს, თქვათ ეს 1. აუ მართოთ ახლა სიმაღლეები რო ისე პრიზმა მივიღოთ. ეს 1, ეს 2. Nu, ai să-ți somi. Ai am prizmi se ham. Ეს ხო ერთია. სიმაღლე ხო პირობითად 10 ავიღეთ. ხო შეიძლება აი იმ მართკუთხედის ფართობი, აი მარჯვენა მხარეს რა წახნაგიცა, მაგის ფართობი 10 გამოვა. აქეთას ფართობები 10-ში რა 10, 100, 100, 100, 10, 200. ანუ შეიძლება ჯამში 200-ის გამოვიდეს ისე რომ 1 ცალი წახნაგი იყოს 10. აა 1 ცალი წახნაგი რო 100 იყოს და 200, ესეც ეს გვიხაზია უკვე შემთხვევა, რა თქმა უნდა. აი ეს წახნაგი წინაც არის, ამის ფართობი 100 შეიძლება იყოს, ანუ ფუძე 10 და სიმაღლეც 10. იქეთაც 100, იქეთ 10, ჯამში 200, ეს შესაძლებელია. მაგრამ რა შეიძლება მესამეს? 100-ი 100-ი ვერ იქნება, იმიტომ რომ აქ სამკუთხედის უტოლობა დაირღვევა. 100-ი რო იყოს 1 ცალის ფართობი, ან პირობითად ამ შემთხვევაში მაშინ გვერდი უნდა იყოს 11, ხო? და თუ 200-ია მთლიანის ფართობი და აქედან 100-ი ერთ-ერთი წახნაგის ფართობი და ამჩენი ორი წახნაგის ფართობი 100 უნდა გამოვიდეს. და რადგან ამათ სიმაღლეები ერთ და იგივე აქვს, ახლა 1 ცალის ფართობი მხოლოდ 100-ი და დანარჩენი ორი ფართობი 100 ვერ გამოვა. სამკუთხედში ხო ვიცით ესეთთვისება, ჩვენ რომ ნებისმიერი ორი გვერდის ჯამი მეტი უნდა იყოს მესამე გვერდზე, აქაც იგივე რაღაც გამოდის, ნებისმიერი ორი წახნაგის ფართობი, გვერდის წახნაგის ფართობი მესამე გვერდის წახნაგზე მეტი უნდა გამოვიდეს. და მესამე სწორი ვერ იქნება, იმიტომ რომ მხოლოდ 1-ის ფართობი თუ 100-ია, დანარჩენი ორი ფართობი 100 უნდა იყოს, არ შეიძლება 2-ის ფართობი 100 ვერ გამოვა, იმიტომ რომ მესამეზე ნაკლები გამოვა. სამკუთხედის უტოლობა დაირღვევა, ხო? მე შესაბამისად მესამე არ იქნება სწორი, გამოდის მხოლოდ პირველი და მეორე. არის სწორი. მეორე ვარიანტის მე-12 ნახაზე გამოსახულია 480 მეტრ კუბი მოცულობის მქონე მართკუთხა პარალელეპიპედი, რომლის სიგრძე, სიგანე და სიმაღლე ისე შეეფარდება ერთმანეთს, როგორც 5-4-3. იპოვეთ ამ პარალელეპიპედის სრული ზედაპირის ფართობი, ანუ მისი 6-ივე წახნაგის ფართობთა ჯამი. ვიპოვოთ თუ მისი განზომილებები შეფარდება არის 5-4-3-თან. ანუ ჩვენ შეგვიძლია ეს x-ები დავუნიშნოთ, ხო? 5x-ი ყოფილა ერთი განზომილება, სიგრძე, მეორე სიგანე 4x-ი, სიმაღლე 3x-ი. და ვიცი რომ მოცულობა 480-ია, მოცულობა ხო სიგრძე, სიგანისა და სიმაღლის, ანუ სამი განზომილების ნამრავლია, ანუ 5x + 4x + 3x უდრის 480. 5 + 4 = 3, ეს არის 5 + 4 = 20 და კიდე 3 + 60 x³, ხო? ოღონდ x-ი არა, x + x + x-ი, 60x³ უდრის 480. აქედან x³ უდრის 480 გაყოფილი 60-ზე, ანუ 800, ხო? 48 რო 6-ზე გავყოთ. x³ თუ 8 არის, რა უნდა ავიყვანოთ მესამე ხარისხში 8 რომ მივიღოთ 2, ხო? x უდრის 2-ს. x-ი თუ უდრის 2-ს, მე ხო 5x-ით, 4x-ით და 3x-ით მქონდა ეს გვერდები აღნიშნული. x-ი თუ 2, ესე იგი ერთი გვერდი ყოფილა 5 × 2 = 10, ანუ მეორე 4 × 2 = 8, მესამე 6 × 2 = 12, 3 × 2 = 6, ხო? 5 × 2 = 4, 4 × 2 = 3, 10 × 8 და 6 ყოფილა რეალურად ამ პარალელეპიპედის განზომილებები. 10, 8 და 6. გვერდის ზედაპირის თუ სრული ზედაპირის ფართობს გვეკითხებიან. Ну სრული ზედაპირის ფართობი რა იქნება? ფუძეში რა მართკუთხედიც აქვს, იმის ფართობი ხო არის 10 × 8 გამრავლებული კიდევ 2-ზე, იმიტომ რომ ზემოთაც ხო იგივე იქნება. აი აქ მარჯვნივ რა წახნაგიც აქვს, ამის ფართობი ხო არის 8 × 6. ანუ კიდე გავამრავლოთ ეს 2-ზე, იმიტომ რომ ესეთი მექნება მის მოპირდაპირე მხარესაც, ხო? და პლუს სრული ზედაპირისთვის ეს წიდა წახნაგიც ხომ მინდა? 10 × 6. ანუ კიდე 2-ზე გავამრავლოთ, იმიტომ რომ მოპირდაპირე მის პარალელური წახნაგიც ხო ესეთი იქნება. აი ეს უნდა შევკრიბოთ რამდენიც გამოვა. 10 × 8 = 260-ია. 8 × 6 = 2 არის 96. პლუს 10 × 6 = 120. 160 და 120 240, 280 და 96 376, ხო? ეგეთ პასუხი გვაქვს გ-ში. ანუ 376 იქნება სრული ზედაპირის ფართობი.
კარგი, გავაგრძელოთ. მე-12 ნომერი მესამე ვარიანტის. ჩამოთვლითაგან რომელია აი აბ რიცხვის ტოლი, რაც აქ წერია. 10 ხარისხა 2022-ს მინუს 10 შეფერდებული 10 ხარისხა 2021-ს მინუს 10 მინუს 1. Nu zedam richoli de nati roga uitanot, pchilebs garet, mai rogo martiva ta uinahot rahtebak. Ati roga uitanot, pchilebs garet, pchilebs radam chebak, erti haris himuak bebaho, atun rahat, pchilebs garet, roga gops, ima se hop tito, sursanu. Ati haris hatorita suzdaur, luat se gaho, gekneba, ati haris hatoria ta suzda, erti ho, erti haris himuak beba, da minus amas erti. Imitoro, ati roat se gaho, erti dacce. Da kuemot gops, ati haris hatoria ta suzda, erti, minus erti. S enișe i gătseba, dacă ceva ati, anu, S ru amaze gă, o ati stăulie, ce am tutat gând romneli ricu stăulie, nu ati mi-e vizat, hoga am arte vizat de gât. Mecamete, piroli variantis. Odhit vizgan mălu băși, karxnis mier gamușo buli producții izmo culu băbit, vidan tvm de erti da ima uise didit matul obda. Răt diagrama zi, ho, marti dan aprilam de moimata. Ერთი თავის ანუ 100%-ით მერე ნაკლებით უფრო მერე კიდე ნაკლებით კი ბატონო მერე 50%-ით მოიმატა მერე რაღაც 33 დაახლოებით ქვემოთ მოცემული აი ამ დიაგრამებიდან ხუთი დიაგრამა გვაქვს მხოლოდ ერთზეა სწორედ მოცემული ინფორმაცია იმის თაობაზე რამდენი პროცენტი იზრდებოდა ყოველთვიურად ქარხნის მიერ გამოშვებული პროდუქციის მოცულობა წინ თვესთან შედარებით რომელი ეს დიაგრამა ანუ თავიდან როგორც ვთქვით ერთი იყო ორი გახდა ანუ ერთი თავისი თავი დაემატა რაც არის 100%-ით გაზრდა მერე ორი იყო და ორიდან ერთი კუბიკი დაემატა ორიდან ერთი დაემატა ანუ ეს ერთი ამ ორის არის 50% ხო მერე 50%-ით გაიზარდა ეს და ეს მივიღეთ და ასე მერე გაიზარდა 1/13-ით დაახლოებით 33%-ით. ანუ თავიდან უფრო მეტით იზრდება მერე აი პირველ დიაგრამაზე არის კარგად ხო თავიდან იზრდება რაღაც მერე მისი ნახევრით მერე კიდე უფრო ნაკლებით. სხვა დიაგრამებს რო შევხედოთ ესეთი თანაფარდობა არ აქვს ხო? Unda იკლებდეს ეს. აქ პირიქით იმატებს აქ თანაბრად არის არა ამან არ მოგატყოთ ეს 1 კუბიკით გააზრდა რა იზრდება მაგას ხო გააჩნია აქ ეს გაიზარდა 1 ამ შკალით. შესაბამისად ეს 100%-ია, მაგრამ აქ 2 იყო და 1 დაემატა. ეს უკვე 100% აღარ არის, უფრო ნაკლები პროცენტული ზრდა არის. მე შესაბამისად პირველი დიაგრამა ასახავს, მხოლოდ სწორი პასუხი არის A. მეორე ვარიანტის მე-13-ე, აქაც დიაგრამები გვაქვს. ორ შაბათს, სამ შაბათსა და ოთხ შაბათს ქარხანაში დეტალების პარტია დამზადდა. ცნობილია, რომ ორ შაბათსა და სამ შაბათს ერთად 1200 დეტალი დამზადდა. ცნობილია აგრეთვე, რომ სამ შაბათსა და ოთხ შაბათს ერთად 1200 დეტალი დამზადდა. ქვემოთ მოცემული დიაგრამებიდან მხოლოდ ერთზეა სწორად გამოსახული ქარხანაში დამზადებული დეტალების რაოდენობა და განაწილება თხეების მიხედვით, რომელია ეს დიაგრამა. ანუ რადგან სამშაბათს უფრო სწორად ორ შაბათს და სამშაბათს იყო 1200 და სამშაბათს და ოთხ შაბათს იყო ისევ 1200 ეს ნიშნავს რომ ეს ორ შაბათია ეს ნიშნავს რომ ესე იგი სამშაბათი ორ შაბათი სამშაბათი ოთხ შაბათი რადგან ერთ და იგივე ესე იგი ორ შაბათს და ოთხ შაბათს თანაბარი დაუმზადებიათ აი სამშაბათს იყო რაღაც სხვა ხო ну по общему повышении ორ შაბათს და სამ შაბათს ორ შაბათს და ოთხ შაბათს ტოლი რაოდენობის უნდა დაემზადებინათ და ის მხოლოდ პირველ დიაგრამაზეა ხო სადაც ორ შაბათი და ოთხ შაბათი ტოლია აქ აკვაკ სხვა დიაგრამებზე არ არის ტოლი ამიტომ პირველი დიაგრამა იქნება აქაც სწორი პასუხი არის შესაბამისად ა ისამე ვარიანტი სამა აბედაც ეს აწარმომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ჯამში 800 ტონა მოცულობის პროდუქცია გამოუშვა. წრიულ დიაგრამაზე მოცემულია ამ პერიოდის განმავლობაში გამოშვებული პროდუქციის მოცულობათა წილობრივი განაწილება საწარმოების მიხედვით. და ნუ ეს აღნიშნებია ა დიაგრამა, ნუ რაც ნახაზია რა, ეს კუთხეებია ცენტრალური ხო? ა კუთხე არის აქ, ალფა კუთხე, ბეტა და ასე შემდეგ. ქვემოთ მოცემულ რომელი შეიძლება იყოს ჭეშმარიტი.
ეს ვიცით რომ 90 გრადუსია. ზუსტად. ეს თუ 90 გრადუსი, ანუ მთლიანის მეოთხედი ასაწარმოზე მოდის, ხო? მთლიანი 800 ტონა სულ დამზადებული ჯამში, 800 გავყოთ 4-ზე, მეოთხედი ნაწილი, ანუ 200 ყოფილა და დანარჩენი 600. აი ამაზე და ამაზე ჯამში 600 მოდის. ისე რომ აი ეს ბეტა კუთხე თუ უფრო დიდია, მაშინ აი 600 ხოა ჯამში. ეს თუ ამაზე მეტია, ანუ აქ არის 300-ზე მეტი, მეტი ვიდრე 300 და აქ არის 300-ზე ნაკლები, ხო? ზუსტად ვერ ვიტყვით რამდენი. რომელი შეიძლება იყოს სწორი? ბესაწარმო 240 არა, ბესაწარმოს აქ 300-ზე მეტი. არც 300 არ შეიძლება, იმიტომ რომ მაშინ ეს ორი კუთხე ტოლი უნდა ყოფილიყო. აი 300-ზე მეტი 320 შეიძლება, ნუ მხოლოდ მესამე იქნება აქ სწორი. დაუბრუნდეთ ისო პირველი ვარიანტის მე-14-ზე. სასეირნო ბილიკს წრეწირის ფორმა აქვს. ორი ტურისტი 2 საათის განმავლობაში სეირნობდა ამ ბილიკს და ცნობილია, რომ ბილიკის სიგრძე 7 კილომეტრზე ნაკლებია. ქვემოთ მოცემული ნახაზებიდან მხოლოდ ერთზეა გამოსახული ამ 2 საათის განმავლობაში ტურისტებს შორის ეს მანძილის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი, რომელია ეს ნახაზი. კარგი, ანუ ვიცით რომ ამ წრეწირს ანუ ეს სეირნობენ რა. რაღაც. Ну, максимальный дошорება მათ შორის იქნება დიამეტრი, დიამეტრალურად როცა იდგებიან, ხო, ერთი აქ, მეორე აქ. თუ წრეწირის სიგრძე 7 კილომეტრზე ნაკლებია, რეალურად, ხო, ბილიკი ხო წრეწირი აქ, წრეწირის სიგრძე თუ 7-ზე ნაკლებია, წრეწირის სიგრძის ფორმულა ვიცით, რომ არის 2 პიერი. და ეს თუ ნაკლებია 7-ზე, აქედან ჩვენ რადიუსი დაახლოებით შეგვიძლია განსაზღვროთ, რადიუსი ნაკლებია 7 შეფარდებული 2 ფისთან. Ну, პი ხო ვიცით, დაახლოებით პი ტოლია 3.14-ის. ანუ შესაბამისად მივიღეთ 7 შეფარდებული 3.14 რო 2-ზე გაამრავლო, ანუ 6.28 დაახლოებით. ანუ რადიუსი ნაკლებია 7 გაყოფილი 6.28-ზე, ნუ ეს 1. რამაც. აი თქვათ, ძალიან ესე ზედა ზღვარი რო ვიღოთ, რადიუსი ნაკლები იქნება 1.2-ზე. რადიუსი თუ 1.2-ზე ნაკლებია. მაშინ მათ შორის მაქსიმალური დაშორება, ხო, დიამეტრალურად როცა იქნებიან, მაშინ იქნება. ანუ მაქსიმალური დაშორება ნაკლები იქნება 2.5-ზე ვთქვათ. 2.5-ზე ნაკლები იქნება მათ შორის მაქსიმალური დაშორება. შეიძლება ამაზე მეტი იყოს. აი ეს ერთადერთი ის ვიცით მხოლოდ, რომ აი დაშორება 2.5-ზე ნაკლები უნდა იყოს და რომელ დიაგრამაზე არის დამოკიდებულება ამ 2 საათის განმავლობაში ტურისტებს შორის მანძილის დროზე, ანუ მათ შორის რა მანძილი იყო. აი ეს ვერ იქნება მეორე ნახაზი, იმიტომ რომ აი 3 არ შეიძლება მათ შორის დაშორება იყოს. ვერც 4 ვერ იქნება, აი 4-მდე ადის ეს. ესეც 3-მდე ადის, ესეც 4-მდე ადის. აი ერთადერთი პირველ ნახაზზე შეიძლება, ხო? იმიტომ რომ აი 2-ს არ ცდება. ეს 0 ნიშნავს, რომ აი ერთად არიან, ორივე აქ არის, მე ერთი იქეთ წავიდა, მეორე აქეთ წამოვიდა, თქო და აი მაქსიმალური შეიძლება 2-ზე იყოს მათი დაშორება, მე ისევ შეხვდნენ ერთმანეთს. აი 3-ზე და უფრო ზემოთ ვერავა მათი დაშორება, წრეწირის ბილიკის სიგრძის გათვალისწინებით, ანუ მე-14-ში არ იქნება სწორი. მეორე ვარიანტის მე-14. სასაწყობე სათავსოში 5 საათის განმავლობაში ზომავდნენ ტემპერატურას. ცნობილია, რომ პირველი 4 საათის განმავლობაში ტემპერატურა -3°C-დან +3-მდე იყო, მოკლედ -3-ზე მეტი, +3-ზე ნაკლები. ქვემოთ მოცემული ნახაზებიდან მხოლოდ ერთია გამოსახული ამ პროცესში ტემპერატურის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი, რომელია ეს ნახაზი. ხო, ანუ არ უნდა აცდეს, ხო, -3-ზე ქვემოთ არ უნდა ჩამოვიდეს და 3-ს არ უნდა აცდეს. მეორე ეგრევე გამოირიცხა, იმიტომ რომ ეს 3.24-მდე ავიდა, ესეც 3-ზე მეტია. აქ -3-ს ჩამოსცდა, არ შეიძლება, ესეც 3.24-მდე არ შეიძლება. Ну, ერთადერთი არც პირველი არ ჭდება ერთი წუთით -4-დან დაიწყო. კი ბატონო. მაგრამ ესეც არ შეიძლება. კაი, პირობა ნახოთ კიდე ერთხელ. სასაწყობე სათავსოში 5 საათის განმავლობაში ზომავდნენ ტემპერატურას. ცნობილია, რომ პირველი 4 საათის განმავლობაში ტემპერატურა პირველი 4 საათი გვინდა ჩვენ აქ ალბათ. კი ბატონო. -3-ზე მეტი და
სამზე ნაკლები იყო. ქვემოთ მოცემული ნახაზებიდან მხოლოდ ერთზეა გამოსახული ამ პროცესში ტემპერატურის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. კარგი, ესე იგი 5 საათის განმავლობაში ზომობდნენ და პირველი 4 საათის განმავლობაში იყო ტემპერატურა მიკაი. ხა პირველი 4 საათის განმავლობაში მოუწევნათ. გამოირიცხა ეს ნახაზი. Იმიტომ რომ პირველ თავიდან პირველი 4 საათის განმავლობაში, აი აქ -4-ც არის ხო ტემპერატურა. Გამოირიცხა ესეც, იმიტომ რომ პირველი 4 საათის განმავლობაში აქ აი თავიდან 3-ზე მეტია, აქაც პირველი 4 საათის განმავლობაში ჩამოცდენილია. ესეც პირველი 4 საათის განმავლობაში, ესეც და აი პირველი 4 საათის განმავლობაში აი აქამდე ეს მერე კიაც და 3-ს, მაგრამ ესაც და უკვე 4 საათის მერე 5-მდე. ჩვენ გვინდა პირველი 4 საათის განმავლობაში. მე შესაბამისად პირველი 4 საათის განმავლობაში ტემპერატურას მეორე გრაფიკი ასახავს, ხო? Sorry, პასუხი ებ. მესამე ვარიანტის მე-14. ავტომობილი A პუნქტისკენ თანაბარი სიჩქარით სწორხაზოვნად მოძრაობდა. საწყისი ტეოდრის მომენტში ის A პუნქტიდან 200 კილომეტრი მანძილით იყო დაშორებული. ნახაზზე გამოსახულია მოძრაობის ამ პროცესში ავტომობილიდან A პუნქტამდე მანძილის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. საწყისი მომენტიდან რამდენ ხანში ჩავიდოდა ავტომობილი A პუნქტში, თუ ცნობილია რომ წერტილი კოორდინატებით 240 ამ გრაფიკზე ძევს. იბეთან ანუ გამოდის რომ თავიდან ეს მანძილია ხო 200 კილომეტრი იყო მანძილი, მე უახლოვდება ანუ იკლებს და ეს 2 ნიშნავს რომ აქ არის 2 საათი და ეს 40 ნიშნავს რომ მანძილი 40-ია დარჩენილი. ანუ გამოდის რომ 2 საათის განმავლობაში 200-დან 40-მდე შეამცირა მანძილი. ანუ გამოდის რომ 2 საათში 80 კილომეტრი, 2 საათში 160 კილომეტრი გაულია, ხო? 200-დან 40-მდე თუ შეამცირა მანძილი, ესე იგი 160 კილომეტრი გაულია 2 საათში, შესაბამისად 1 საათში გადის 80 კილომეტრი, ანუ მის სიჩქარე 80 კილომეტრია საათში. და ჩვენ გვაინტერესებს რა დროში ჩავიდოდა, ხო? ამ გრაფიკის მიხედვით. ანუ 2 საათი როი არა 40 კილომეტრი დარჩა გასავლელი. თუ ის 80 კილომეტრს 1 საათში გადის, 40 კილომეტრს ხო ნახევარ საათში, ანუ 30 წუთში გაივლის. ანუ კიდე 30 წუთი შეირდება დრო. რომ მთლიანად დაფაროს ეს მანძილი. ანუ მთლიანად ამ მანძილის დაფარვას ის ანდომებს 2 საათს და კიდე 30 წუთს, ხო 2 საათ ნახევარს, ანუ სწორი პასუხია გ. მე-15 პირველი ვარიანტის, ხო, საკმარის უბებზე გადავედით. ორი ნატურალური ემი და ენი რიცხვის ჯამი 10-ის ტოლია. განვიხილოთ შემდეგი ორი პირობა, იმისაც რომ ვიპოვოთ MN ნამრავლი. ვიცით რომ ამ ორი რიცხვის ჯამი 10-ის ტოლია, მაგრამ ეხლა თითოეული რას უდრის ბუნებრივი ეს უნდა გავიკოთ ჩვენ. ემი მეტია 5-ზე. ემი თუ 5-ზე მეტია, ემი შეიძლება 6 იყოს და ენი შესაბამისად 4 იყოს ჯამში 10-ია, მაგრამ ემი ხო შეიძლება 7-იც იყოს მარტო პირველი პირობის მიხედვით მეორე საათში. ემი ხო შეიძლება 7-იც იყოს და ენი 3, ან ემი 8 და ენი 2. ამიტომ პირველი პირობით ემი გამრავლებული ენზე რა იქნება, ვერ გავიგებ. სხვადასხვა ვარიანტები მიჩდება, ხო? ანალოგიურად პირველი თუ არ მოწყობს, ახლა მარტო მეორე პირობა რო განვიხილო, ენი თუ 3-ზე მეტია, შეიძლება 4 იყოს ენი და ემი 6. შეიძლება ენი 5 და ემი 5, ან ენი 6 და ის 4. ანუ სხვადასხვა ვარიანტები შეიძლება აქაც. ანუ მარტო მეორეც არ არის საკმარისი, არც პირველი, არც მეორე, მაშინ ახლა ორივე ერთად განვიხილოთ. ემი უნდა იყოს 5-ზე მეტი და თან ენი ამოდროულად 3-ზე მეტი. ამის ერთადერთი ვარიანტი მექნება. ემი უნდა იყოს მაშინ 6 და ენი უნდა იყოს 4. სხვა შემთხვევაში ხა ორივე პირობა ერთად რო გავითვალისწინოთ, ემი 7 ვეღარ იქნება, ხო? იმიტომ რომ ენი მერე 3 გამოდის და მეორე პირობა ირღვევა. ანუ ორივე პირობა ერთდროულად რომ ვიცოდე რომ თან ემი მეტია 5-ზე და თან ენი მეტია 3-ზე, ამით მე ზუსტად ხვდები რომ ემი 6 უნდა იყოს ენი 4. ანუ ორივე პირობით ერთად ვადგენ. ანუ ორივე პირობა ერთად საკმარისი, ესეთ პასუხია გ, ხო? კარგი. მეორე ვარიანტის მე-15. ორ ყუთში ბურთები აწყვია, თითოეული ბურთი ან წითელია, ან თეთრი. განვიხილოთ შემდეგი ორი პირობა. იმისათვის რომ დავადგინოთ რამდენჯერ მეტია მეორე ყუთში თეთრი ბურთების რაოდენობა პირველ ყუთში თეთრი ბურთების რაოდენობაზე. კი ბატონო. ანუ ვიცი რომ ორ ყუთში ბურთები ეწყვია, თითოეული ბურთი ან წითელია, ან თეთრი, ანუ პირველი ყუთი მაქვს, მეორე ყუთი მაქვს. Ну, ახაც შეიძლება იყოს წითელი,
და თეთრი ბურთი, აქაც წითელი და თეთრი, სხვა არ ვიცით. სხვა ფერი არა. განვიხილოთ შემდეგი ორი პირობა. კარგი, ხა ჩვენ უნდა დავადგინოთ რამდენჯერ მეტია მეორე ყუთში თეთრი ბურთების რაოდენობა პირველ ყუთში თეთრი ბურთების რაოდენობაზე. ოკეი, პირველი პირობა. პირველ ყუთში წითელი ბურთების რაოდენობა ორჯერ მეტია მეორე ყუთში წითელი ბურთების რაოდენობაზე. ანუ აქ ორი x წითელი თუ x-ია. Ну, ეხლა ეს არ იქნება საკმარის ბუნებრივია, თეთრებზე არანაირი ინფორმაციას არ გვაწოდის, ხო? ანუ პირველი პირობა მხოლოდ პირველი არ არის საკმარისი. მარტო მეორე ვნახოთ, დავივიწყოთ ეს პირველი პირობა, ეხლა რაც გავიგეთ, მარტო მეორე პირობა. პირველ ყუთში იმდენივე ბურთია წყია რამდენიც მეორეში. თუ ეხა ორივე ყუთში ერთნაირი რაოდენობის ბურთები აწყვია, იქ თეთრები რამდენია? ვერ გავიგებ ხოლმე. შესაბამისად, ესეც არაა საკმარისი. ეხა ორივე ერთად ნახოთ. ანუ თან ვიცი, რომ წითელი პირველში ორჯერ მეტია ვიდრე მეორეში და თან ვიცი, რომ ტოლი რაოდენობის ბურთებია. აურიოში. Ну, ესეც არ იქნება. აი მაგალითად, თქვათ 20 ბურთი იყოს აქ წითელი, აქ იყოს 10. თქვათ. და ჯამში ორიოდან იყოს 50-50 ბურთი პირობითად, ხო, ორივე პირობას ერთად ვიღებ. მაშინ აქ თეთრი 30 უწრებს, აქ თეთრი 40. ხო, 50-50 რო გამოვიდეს თოლში და 40-30-ზე რამდენჯერ მეტია? 4-13-ჯერ. ნუ ის კი გავიგე, მაგრამ ეს რაოდენობა მე თვითონ ავიღე. მოდი აბა, ეხა 50-ის მაგროთ, აბა 60 სხვა რაოდენობის ბურთი ავიღოთ, სხვა პასუხი თუ მოიღეთ, უკვე всё. აქ მაშინ 40 გამოდის თეთრი, აქ 50 გამოდის თეთრი, უკვე 15-ჯერ უკვე სხვა რაოდენობით არის მეტი, ხო? ანუ ორივე პირობა ერთად რომ წვიწოდე, მაინც უბრალოდ ვერ გავიგებ მეორეში რამდენჯერ მეტია თეთრი ვიდრე პირველში, ამიტომ მოცემული პირობები არ არის საკმარი, ხო, არც პირველი, არც მეორე და ერთადაც არ გამოგვადგას ორი პასუხია E. მესამე ვარიანტის მე-15-ე გვაქვს 3 AB და C. ჰანტელი ცნობილია, რომ ბეს წონა იმდენით მეტია წონაზე, რამდენიცაც C წონას მეტია ბეს წონაზე. განვიხილოთ შემდეგი ორი პირობა, ანუ 3 ჰანტელი გვაქვს, ხო, AB და C. და ვიცი, რომ ხო, ნუ რაღაც A ცნობილია, რომ ბეს წონა იმდენით მეტია A-ზე, ანუ რამდენიცაც C მეტია B-ზე. კი ბატონო. იმისათვის, რომ დავადგინოთ რამდენი სიწონი 3-ვე ერთად. პირველი პირობა B ჰანტელი 8 კილოგრამს იწონის. ეხლა B თუ იწონის 800. მაშინ 8 მინუს X-ი ხო იქნება A და 8 პლუს X-ი ხო იქნება C. იმიტომ რომ B რამდენითაც მეტიაო C-ზე, A-ზე C იმდენით მეტი არისო მერე B-ზე, ანუ X-ი დავუშვათ. აი ეს იქნება 3 ჰანტელი წონა და ეხლა ესენი რომ შევკრიბო ბუნებრივია ამით 800 მინუს X დავუმატოთ 8 და დავუმატოთ 800 პლუს X-ი. მინუს X-ი და პლუს X-ი გაბატონებთ, დამჭა 8, 8 და 8, 24. გავიგებ. 24 ყოფილი პირველი პირობით. Ну, რადგან B, ანუ საშუალო წონა რომელსაც აქ. ეს რეალურად საშუალო არითმეტიკული გამოდის ამათი რა. რამდენით მეტი იქნება, მნიშვნელობა არა აქ. აი 12 რო იყოს, ეს 6 იქნება, ეს 10. 6 რო და 10 ჯამში 24-ია. თქვა 13 იყოს, ეს 5 იქნება, ეს 11. 33 რო იყოს, ხო, აბა ჯამში ეს 24-ია. ანუ თუ ეს B ამაზე მეტია და ზუსტად იმდენით ნაკლებია მერე C-ზე, ესე იგი B-ს წონა არის ამათი 3-ვე საშუალო წონა რა და მე თუ B-ს წონა მეწოდინება 3-ვე წონას გავიგებ უნებრივია. ანუ პირველი პირობა საკმარისია. ეხლა პირველში რაც წერია ეს ჩათვალე დავიწყოთ, მარტო მეორეს ვიხილავთ, ვიცი რომ C არის 10 კილოგრამი. აი C-ს C-თი ვერ გავიგებ. იმიტომ რომ აი თქვათ X-ით მეტია ის P-ზე, მაშინ B იქნება 10 მინუს X-ი. და აი იქნება კიდევ 10 მინუს x მინუს x, ხო, ანუ 10 მინუს 2x. და ეხლა ჯამში ესენი რომ შეკრიბო, ცოდიენ გამოსახულება დაგჭება, ხო, ესენი არ შეიძლება არაფერი. ანუ მეორე ზუსტად ვერ იგებ რამდენია. მხოლოდ პირველი, ანუ a არის სწორი პასუხი, საკმარისია პირველი პირობა, მეორე კი არა. პირველი ვარიანტის მე-16. ABC სამკუთხედის აკუთხის სიდიდე 30 გრადუსის ტოლია. იმის დასადგენად, იმისათვის რომ ვიპოვოთ ამ სამკუთხედის ფართობი. კი ბატონო, რაღაც ABC ნებისმიერი სამკუთხედი გვაქვს. და ვიცით, რომ აკუთხე 30 გრადუსია, სხვა არაფერი. და ფართობი უნდა ვიპოვოთ. პირველი პირობა ეს არის 10. ეხლა ჩვენ თუ გვეცოდინება, რომ ეს 10-ია, ну სამკუთხედის ფართობის საპანელს სიმაღლე გვჭირდება, ხო? კაი, დაუშვათ სიმაღლე აქეთა. და ვიცი ჩვენ ესეთ თეორემა რო აქ მართკუთხა სამკუთხედია, აი დედავაწეროთ ამას, ABD მართკუთხა სამკუთხედია და ვიცით რომ 30 გრადუსიანი კუთხის მართკუთხა სამკუთხედი, ხო, 30 გრადუსიანი, 30 გრადუსიანი კუთხის მოპირდაპირე კათეთი ჰიპოტენუზის ნახევარია. ანუ ეს თუ არის ჰიპოტენუზა 10, ამით გავიგებ რომ სიმაღლე 5-ია და ნუ მე იდეაში პითაგორას თეორემით ADსაც გამოვთვლი, მაგრამ აი აქეთ ვერ ვიგებ რა.
ამას ან თლიანად ABC ABD სამკუთხედის ფართობს კიდევ თვლი ამით, მაგრამ აი BDC აქეთ რამდენიმე იმას ვერ დავთვლი, ხო? შესაბამისად ABC-ს თლიანის ფართობსაც ვერ დავიგებ. ანუ პირველი პირობა არ არის საკმარისი. მეორე BC არისო 6. იგივე ლოგიკით ზუსტად. ამასაც ვერ გავიგებთ, ხო? BC გვერდი თუ 6 სტოლია. მარტო ის რო ვიცოდე. ამითაც ფართობს ვერ დავთვლით. მაგრამ ჩვენ როცა ორივე პირობა ერთად ვიცით, რომ ეს არის 10 და ეს არის 6. Ну, ამ შემთხვევაში ფართობისაც ხო უკვე შეგვიძლია. Ну, შეგვიძლია როგორ? Агар დავთვლი უბრალოდ თუ ხვდებით რომ დათვლადია, ეს მონაცემთა საკმარისობა ხო ზუსტად პასუხის მიღებას არ გთხოვს, ეს ჩვენ არ გთხოვს ფართობი ზუსტად გაიგერა, არის ცხვით გამოისახება ფართობი, უბრალოდ დათვლი თუ არა უამპირობებით. ანუ ჩვენ ვიტყვით რომ დავთვლით, იმიტომ რომ ეს თუ 10-ა, ეს 5 იქნება იმ 30 გრადუსიანი კუთხისთვისებით, 10 და 5 თუ პითაგორას თეორემით ამის გაგება შეგვიძლია. Acasă cum ar trebui să am putut credem, vreți să tu ești tu hoti, am izgăgeba și mi-l-am luat, se gurdi izgăgeba și mi-l-am zilit, am și ați gurdi izgăgeba și mi-l-am zilit, sima glovice, parte să stau tu. Nu are aic neva, are aici, nu s-a interesat, am intrat magazin, nu a. Dar parcă tot rost și să stați ori, va sufi, e bun, ho, să cum ar fi eu, pirul, da, mi-o repiru, va iertat. Mi-o reori, e antismete cu smete. ABCD m-ar trebui să credem, BC da adecuertepse, munișnulie și să bami sad. Tito M da în certele îi serum M ni paraleluria ABC. Ha, nu răt să cari este. Este anu este orum art cu tredat ca iicona. B M E da M C F tot gurde sam cu tredat via este. Este anu tot gurde sam cu tredat via. Cine da nu? Imi s-a tăiat da odinie tram de germetia B M E B M E sam cu tredis. Perimetri M C F სამკუთხედის პერიმეტრს. კარგი, ანუ ამ დიდი სამკუთხედის პერიმეტრი პატარა სამკუთხედის პერიმეტრზე რამდენ ით თუ რამდენ ჯერ გვაინტერესებს კი ბატონო, რამდენ ჯერ მეტია, რომელი პირობით შეგვიძლია ამის გაგება. პირველი პირობა. ABMN ოთხკუთხედის ფართობი სამჯერ მეტია NMCD ოთხკუთხედის ფართობზე. აჰა, ამის ფართობი სამჯერ მეტია ამაზე. ამის ფართობი თუ სამჯერ მეტია ამაზე. ამ მართკუთხედის ფართობი რა არის? AB გამრავლებული აი ამაზე. Da, მართკუთხედის ფართობი რა არის? CD, რომელიც აბსტოლია, გამრავლებული ამაზე. Ანუ ეს გვერდი საერთო აქვს და რადგან ამის ფართობი ამაზე 3-ჯერ მეტი გამოვიდა, რის ხარჯზე? აი განსხვავებული გვერდის, ანუ ეს ყოფილა 3-ჯერ მეტი ამაზე, ეს თუ x 3x-ია. ეს არის x. პირველი პირობით ეს გავიგე. ეს თუ 3x-ია და ეს თუ ტოლ გვერდა, ამით გავიგებ რა, ეს 3x-ია, ესეც 3x-ია, ესეც 3x-ია. ეს x-ია, ეს x-ია, ესეც x-ია. 3 3 3 9x-ი გამოდის ამის პერიმეტრი x-ი და 9 ჯერ მეტი გამოდის. პირველის პერიმეტრი მეორის პერიმეტრზე. 9 ჯერ მეტი კი არა, 3 ჯერ მეტი, ხო? ეს x-ი, x-ი და x-ი 3x-ია, ხო, ამის პერიმეტრი. ანუ 9x-ი, 3x-ი, ნუ 3 ჯერ მეტი გამოდის. პირველი პირობა საკმარისია. ეხა მეორე. ABMN პირველი აღარ ვიცით ხო ის სამჯერ მეტი. ABMN ოთხკუთხედის პერიმეტრი ორჯერ მეტია NMCD ოთხკუთხედის პერიმეტრზე. კი ბატონო. ეხა პერიმეტრი თუ ორჯერ მეტია, ეს იმას აღარ ნიშნავს უკვე რომ ეს გვერდიც ორჯერ მეტი იქნება. იმიტომ რომ აი პერიმეტრი რო ორჯერ მეტია, აი თუ გინდა ძალიან მარტივად ეხა ყოველგვარი გამოსახულობების დაწერის გარეშე რიცხვები რო ჩასვა რა. დაუშვათ ამის პერიმეტრი იყოს 40, ამის პერიმეტრი იყოს 20. თქვათ, ან რაღაც ორ შემთხვევას ავიღებ და განსხვავებული ზიდები დაშდება და უკვე საკმარისი იქნება იმის თქმელოთ, რომ მეორე არ არის საკმარისი. თქვათ, ესე იყოს, თქვათ ეს გვერდი იყოს რაღაც 6. აი ეს ეს თუ 6, ესეც ხო 6 იქნება. ეხლა ეს თუ 6ია, პერიმეტრი გავიგოთ. ეს 6ია, ესეც 6ია, 6 და 6 12, 40 მინუს 12 28, 28 გავყოთ 2-ზე 14 გამოვა, ხო? ეს გვერდი. ან პერიმეტრი თუ 40ია პირობითად, ამის 20 ხო, 2-ჯერ მეტი როგორც პირობაში გითხეს, ისე ავიღე. ეს გვერდი თუ 6ია, ეს 14 გამოვა მაშინ. ეს თუ 6ია, ეს რამდენი გამოვა? 20ია პერიმეტრი, ხო? ეს 4 გამოვა. 14 4-ზე რამდენჯერ მეტია? 3.5-ჯერ, ხო, 14 რო 4-ზე გავყოთ. ანუ რაღაც სიდიდე მივიღეთ, ხო? 3.5-ჯერ მეტობა. აბა მოდი ახლა სხვანაირად ამიღო ეს გვერდები და უშვათ
6 და 6 კი არა, მე ხო ვთქვათ 8 და 8 იყოს, აბა მაშინ რა გამოგვივა. ეს თუ 8 არის, ეს იქნება 12, ხო? რომ 40 მივიღოთ პერიმეტრი. ეს თუ 8 არის, ეს იქნება 2, ხო? პერიმეტრი 20 მივიღო ამის. ანუ ეხა გამოვიდა 6 ჯერ მეტი უკვე ეს ამ სამკუთხედის ეს გვერდი ამ გვერდზე. წინა შემთხვევაში 3.5 ჯერ მეტი, 6 ჯერ მეტი. ანუ მხოლოდ იმ ფაქტის თანა რომ პერიმეტრი 2 ჯერ მეტია, ამ გვერდებს შორის დამოკიდებულებაზე არაფერს არ მეუბნება მე. ამიტომ მხოლოდ მეორე პირობა არ იქნება საკმარისი. ანუ სწორი პასუხია ა, საკმარისია პირველი პირობა, მეორე კი არა. მესამე ვარიანტის მე-16. კომპანია ორი განყოფილებისაგან შედგება, რომლებსაც საერთო თანამშრომლები არ ყავთ. პირველი განყოფილების თანამშრომელთა საშუალო ხელფასი 1800 ლარია. მეორე განყოფილების თანამშრომელთა საშუალო ხელფასი კი 2400 ლარი. იმისათვის, რომ გავიგოთ კომპანიის თანამშრომელთა საშუალო ხელფასი. ყველას ხელფასი უნდა გავიგოთ, ხო? ნუ რაოდენობაზე უნდა ვიცოდე რაღაც აუცილებლად. ხა მე ვიცი რომ აქ რაღაც 2 ის ამათ 1800 აქვს საშუალო ხელფასი, მათ 2400, მაგრამ იქ რამდენი ადამიანია რაოდენობას ხო გააჩნია. კომპანიაში სულ 120 თანამშრომელია. პირველი პირობა არ იქნება საკმარისი, იმიტომ რომ სულ თუ 120-ია პირველში რამდენია და მეორეში რამდენია, ხომ უნდა ვიცოდე, იქნება პირველში 10 კაცია და მეორეში 100. ეს საერთოდ სხვა საშუალოს მოგცემს. პირველში რომ იყოს 30 კაცი და მეორეში 90, საერთოდ სხვა საშუალოს მოგცემს, ხო? ამიტომ პირველი პირობა არ იქნება საკმარისი. მეორე, პირველ განყოფილებაში 2-ჯერ მეტი თანამშრომელია ვიდრე მეორეში. აჰა. თუ პირველ განყოფილებაში 2-ჯერ მეტი, ანუ 2x თანამშრომელია და მეორეში x თანამშრომელი შესაბამისად. ეს უკვე საკმარისია, იმიტომ რომ თუ პირველში 2x თანამშრომელია და მათ საშუალო ხელფასი 1800 ლარია და მეორეში 2400, ანუ პირველში ყველას ხელფასი ხელფასთან ჯამი გამოვა, ხო? მთლიანი კომპანიის საშუალო ხელფასი რას ნიშნავს ზოგადად? ყველა თანამშრომლის ხელფასთან ჯამი უნდა ვიცოდეთ და გავყოთ მერე მათ რაოდენობაზე. ხა თუ პირველ კომპანიაში 2x თანამშრომელია და 1800 ლარია მათი ხელფასი საშუალო, მაშინ 2x-ი, ანუ მათი რაოდენობა გამრავლებული საშუალოზე 3600x-ი იქნება პირველი განყოფილების ხელფასთან ჯამი, მეორე შემთხვევაში 2400x-ი, ანუ 2400x-ი თლიანად ორივე კომპანიის ხელფასების ჯამი გამოვა, ისენი რომ შეკრიბო 3600x-ი და 2400x-ი, ხო, 6000x-ი და საშუალო გამოვა 6000x-ი შეფარდებული რაოდენობაზე ამ თანამშრომლების. თანამშრომლების რაოდენობა ხო 2x-ი და x-ია, ანუ 3x-ია ჯამში. ნუ x-ები უნდაბრივია ჩვენ შემოტანილი უცნობი შეიკვეცება და გვჩება 6000 გაყოფილი 3-ზე, ანუ 2000. ანუ მეორე პირობით ვიგებ თლიანი კომპანიის საშუალო ხელფასი იქნება 2000, მაგრამ პირველით ვერა. ანუ B არის სწორი, ხო? მეორე პირობა საკმარისია. მე-17 ტესტი პირველი ვარიანტისა. სწორხაზოვან საავტომობილო გზაზე მდებარე ადაბე პუნქტებიდან ერთმანეთის შემხოდრე მიმართულებით ერთდროულად გამოვიდა თითო ავტომობილი. თითოეული მათგანი თანაბარი სიჩქარით მოძრაობდა. საბოლოოდ ადან გამოსული ავტომობილი ჩავიდა ბ პუნქტში, ხოლო ბ-დან გამოსული ავტომობილი ა პუნქტში. ამასთან პუნქტებში ჩასვლისთანავე თითოეული ავტომობილი გაჩერდა. განვიხილოთ ორი პირობა, იმისათვის რომ დავადგინოთ, რომელი ავტომობილის სიჩქარე იყო მეტი და რამდენჯერ. ანუ ესეთ შემთხვევა გვაქვს რა, ორი ადაბე პუნქტია. ერთი ადან გადის, მეორე ბ-დან გამოდის და ვიცით რომ სადღაც შეხვდნენ ერთმანეთს რა. შეხვდნენ ერთმანეთს და მე გააგრძელეს გზა და უშოთ ეს თუ აქ შეხვდა, მე წავიდა ში ჩავიდა ეს და ადან გამოსული აქ თუ შეხვდა, მე წავიდა ბ-ში ჩავიდა. ჩვენ უნდა გავიგოთ რომელი ავტომობილის სიჩქარე იყო მეტი და რამდენჯერ. პირველი პირობა, ავტომობილები ერთმანეთს გზაში გამოსვლიდან 1 საათი შემდეგ შეხვდნენ. ეხლა მხოლოდ იმ ფაქტის თანა რომ 1 საათში შეხვდნენ, ამით ვერფერს ვერ გავიგებთ, ხო, სად შეხვდნენ? მარტივად ავსაც შეკითხვა და всё. მე უპასუხებთ, მაგრამ შეიძლება უბრალოდ ჩუვაში შეხვდნენ თანაბარი სიჩქარე, ერთნაირი სიჩქარებით მოძრაობდნენ. შეიძლება აქეთ შეხვდნენ და უფრო სწრაფად მოძრაობდა ვიდრე ბ. ნუ ვერ გავიგებთ 1 საათში შეხვდრა, არაფერს არ გასწავლს. შეხვედრის შემდეგ ბ-დან გამოსულმა ავტომობილმა 2-ჯერ მეტი მანძილი გაიარა ადან გამოვიდრე ადან გამოსულმა. თუ შეხვედრის შემდეგ, ანუ დაახლოებით, მაშინ აი აქ შეხვედრიან ისინი ერთმანეთს, ხო? იმიტომ რომ ეს ადან გამოვიდა, ეს ბ-დან გამოვიდა, შეხვდნენ აქ და მე ბ-დან გამოსულმა ეს 2-ჯერ მეტი გაიარა ამაზე, ანუ აქ თუ x მანძილი აქ დარჩენილი ამას, აქ 2x-ი უნდა იყოს. ანუ მეორე პირობით ჩვენ ხვდებით იმას, რომ
ბედან გამოსული სიჩქარე ორჯერ ნაკლებია, იმიტომ რომ უფრო ბესკენ შეხვდა და მე ბედან გამოსულს ორჯერ მეტის გავლა მოუწია. ანუ ეს x-ი არის რეალურად რაც გაიარა და მე 2x-ის გავლა მოუწია. Anu gamodis rom isi sichkare orjer naklebi iqo, anu meore pirobit khvdebit am qolapers. Kho, magram ak pirobashi Storkhasovans avtomobilgzase debari adabe punktebidan ertmanetis shemkhvedri mimartulobit erdrulot gamovida titu avtomobili, tituuli matkani tanabari sichkarit mozraobda. Kho, ragats detali ak autselobat unda iqos mititebuli, ro sheuperkheblat mozraobden isini tanabari sichkarebit, anu argacherebulan ra da es archans am pirobashi. Titoul მადგანი თანაბარი სიჩქარით მოძრაობდა, კი ბატონო, ანუ სიჩქარეები არ იცვლება და მე გეუბნებიან პირდაპირ საბოლოოდ ადან გამოსული ავტომობილი ჩავიდა ბ პუნქტში, ბედან გამოსული ა პუნქტში, ამასთან პუნქტებში ჩასვლისთანავე თითოული ავტომობილი გაჩერდა. Ხო, ნუ უნდა ვიგულისხმოთ ჩვენ აუცილებლად ის, რომ მოძრაობის დროს ისინი არ შეჩერებულა. Da, albat ești bolo pirobi, dar tore, ai un job să-i knebo, dar ce-o ta simca tria, client pirobi, simca tria, tro, tanabari si čkarit modzera obdnen, še upe rheblat. Arga cere bu, un rahat se unda, asta ore, istu romeli mega cere, da, ikmere ver pusu barga igep. Ma gram nu iguli sme bakro, ceasul este nou, titoului automobili ga cere, da, e sar nici nu sunt mai niște mai niște, ma strok sa zi arga cere bu, ma gram nu am ascult sme pe nou, bat ram șem tohoși, me ore pirobi, nu pe iar istorii pasuhi. Magram ragat შეიძლება amaze daua pirobi sizusteze yak imitor is iseti ai is detali svanairat ro gaigo da shen ro igulismo da ushvat ro შეიძლება gacherda sadme ra is automobilebi tanavis sheuferkheblat ar mozraobnen ai tu sadme gacherdnen romeli gatsa da mere gaagzela ise mozraoba da ragat ak ukve azrs kargavs es ta virset pirobo ikneba sakmaris ხო, არ ვიცი, ცოტა ცუდია, რომ ესეთ გაურკვევლობა აქვს, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში ამ ტიპის ამოცანებში ეს უნდა იგულისხმებოდეს და ამ შემთხვევაში ბე არის სწორი პასუხი. მეორე ვარიანტის მე-17. სახლის მეორე სართულზე 11 ოჯახი ცხოვრობს ვიდრე პირველზე, ხოლო მესამე სართულზე 2ჯერ მეტი ვიდრე მეორეზე. მოდი, აღვნიშნოთ პირველი, მეორე, მესამე. სახლის მეორე სართულზე 11 ოჯახი ცხოვრობს ვიდრე პირველზე. Ხო, და ვიდრე პირველზე, ხოლო მესამე სართულზე 2ჯერ მეტი ვიდრე მეორეზე. კაი, მოდი მეორე x-ით აღვნიშნოთ. სახლის მეორე სართულზე 11 ოჯახი ცხოვრობს ვიდრე პირველზე. მაშინ პირველზე იქნება x-1, ხო? Სახლის მეორე სართულზე 11 ოჯახი ცხოვრობს ვიდრე პირველზე, ხოლო მესამე სართულზე 2ჯერ მეტი ვიდრე მეორეზე. მესამე სართულზე იქნება 2x-ი მაშინ. ხო, ესე თანაფარდობა. მეორე 11-ია პირველზე და მესამე 2ჯერ მეტია მეორეზე. იმისათვის რომ დავადგინოთ რამდენი ოჯახი ცხოვრობს ამ სახლის მესამე სართულზე. კი ბატონო. მესამეზე რამდენი ცხოვრობს? პირველი პირობა. პირველ სამ სართულზე ერთად სულ 11 ოჯახი ცხოვრობს. პირველ სამ სართულზე ერთად თუ 11 ეს საკმარისია, ხო, იმიტომ რომ შეკრიბა, აი განტოლებას შეადგენ. პირველ სამ სართულზე თუ 11 ცხოვრობს, x-1 დამატებული x-ი დამატებული 2x-ი უდრის 11-ს. Ну, ამას ამოხსნი და x გაიგებ რა. Агатмита ეხა მასე ბევრი წვალება. თავარია გავიგებთ x გავიგებ, მესამესაც იპოვე, ანუ პირველი პირობა საკმარისია. ეხა მეორე პირველი აღარ გვაინტერესებს. მეორე და მესამე სართულზე ერთად 3ჯერ მეტი ოჯახი ცხოვრობს ვიდრე მეორეზე. ეს ისედაც ვიცით ჩვენ. მეორე და მესამეზე ერთად ხო 3x-ი ცხოვრობს. ხო ეს 3ჯერ მეტია ვიდრე მეორეზე. ეს აქ რო არ მითხრან მე ისედაც ვიცი ეს თავდაპირველი პირობით. ანუ მეორე პირობა არაფერს არ მეუბნება ღირებულს აქ. იგივე სიმეორებს რაც პირობაში წერი, ამიტომ მეორე პირობა არ არის საკმარისი. გამოდის რომ სწორი პასუხია ა. საკმარისია პირველი პირობა, მეორე კი არა. სიბრტყეზე მოცემულია 6 ერთმანეთისგან განსხვავებული ABCDN და P წერტილები, ისე რომ ABC უთკუთხედი მართკუთხედია. N წერტილი BC გვერდზე ძევს, P წერტილი მართკუთხედის შიგნით მდებარეობს, ხოლო ANCP და D წერტილები ხუთკუთხედის წვერებს წარმოადგენს. განიხილოთ ორი პირობა იმისაც, რომ დავადგინოთ ABCD მართკუთხედის ფართობის რა ნაწილს შეადგენს ANCP და ხუთკუთხედის ფართობი. კარგი. ეს გამოქვეყნებული ამის რა ნაწილს შეადგენს. პირველი პირობა NP და AB ერთმანეთის პარალელური. NP.
ხო, ეს თუ ერთმანეთის პარალელურია, ჩვენ შეგვიძლია ესეთ რაღაც გავაკეთოთ, ეს შევაერთოთ, აბა. აი, ესე. და ეს თუ ერთმანეთის პარალელურია, ეს უკვე საკომერციაა, იმიტომ რომ გამოდის, რომ ეს თეთრად რაც არის, ეს არის აქეთ ანაწილის ნახევარი. ეს ხო ისთვისება, ნებისმიერ მართკუთხედში რო ჩახაზო სამკუთხედი, ამ სამკუთხედის ფართობი მთლიანი მართკუთხედის ფართობის ნახევარია. ამიტომ აქაც აი ეს იქნება აქეთას ნახევარი, ეს იქნება აქეთას ნახევარი. ანუ პირველი პირობით ხვდებით, რომ მთლიანად ამ გამოქებულის ფართობი არის მთლიანი მართკუთხედის ფართობის ნახევრის ტოლი. იმიტომ რომ ეს აქეთას რაღაც 2x-ი თუ აქეთ ფართობი გამოქებული არის x-ი, ამის ფართობი თუ რაღაც 2y-ი გამოქებულია y-ი. ანუ გამოდის, რომ მეორე პირობით ზუსტად ხვდები, რომ 2y + 2x იქნება მთლიანი მართკუთხედის ფართობი, გამოქვეყნებული იქნება y + x, ანუ რომ წარ დააწერო ნახევარი რო ჩანს. ანუ პირველი პირობა საკმარისია. მეორე, p წერტილი ABCD მართკუთხედის დიაგონალების გადაკვეთის წერტილია. დიაგონალების გადაკვეთის წერტილია, მაგრამ ეს n-ი არ ვიცით სად არის. ხო, ჩვენ შეგვიძლია მართკუთხედი აქ ისე დავხაზოთ, რომ აი n-ი ძალიან აქეთ იყოს დაუშვა და კი გამოვიდეს ეს მე დიაგონალების გადაკვეთის წერტილი. აი ეს მონაკვეთი გამოვიდეს დიაგონალების გადაკვეთის წერტილი, მაგრამ ეს n-ი საერთოდ იგად გადაიხარა, ხო? შეიძლება საერთოდ ჩუოშია და ესეთი რაღაცა, ან ამით ორ ხვდებით. ხო, მხოლოდ ის ფაქტი, რომ დიაგონალების გადაკვეთის წერტილი არის, არ გეუბნება, ანუ სწორი პასუხი არის ა. პირველი პირობაა საკმარის. გავდივართ ბოლოსკენ. მე-18 ტესტ პირველი ვარიანტის. ნატურალური n რიცხვის შესახებ მოცემულია წინადადება, რომელშიც გამოტოვებულია ორი ფრაგმენტი. და უნდა ავორჩიოთ ეს ორი, ხო, რომ სწორი გამოვიდეს აქ. კარგი. ესე იგი. თუ ან კენტი უნდა შევსოთ ან მარტივი და n კვადრატს 11 განყოფია ფიდრენს იმდენივე ნაკლები. კარგი. თუ ჩვენ გვეცოდინება, რომ თუ n-ი არის მარტივი რიცხვი, მარტივი რიცხვი ეს ეწოდება რიცხვი, რომელსაც აქვს მხოლოდ ორი განყოფი, ერთია თავისთავად, ხო? მარტივი რიცხვებია 2, 3, 5, 7, 9, არ არის მარტივი, ხო? 9 3-ზეც იყოფა ერთია თავისთავად გარდა სხვა განყოფის აქ 11, 13 და ასე შემდეგ. ეს ამ მარტივი რიცხვები. თუ ჩვენ გვეცოდინება, რომ n-ი არის ესეთი რიცხვი, მარტივი, машин n კვადრატს ექნება 11 განყოფი ვიდრე ის, რა თქმა უნდა, ვთქვათ, რაღაც მარტივი რიცხვია, ხო, 5. თუ n-ი მარტივია, ანუ n-ი თუ უდრის 5, машин n კვადრატი იქნება 25. n-ს რამდენი განყოფი აქვს? 5 აქვს, 2 განყოფი 1 და 5. n კვადრატს 25-ს რამდენი განყოფი აქვს? 1, 5 და თავისი ემატება მე, ეს თვითონ 25. ეს 11-ობა განყოფებში აი აქ ჩნდება ზუსტად. ან თუ მარტი აი დაუშვა 7, 7 მარტივი რიცხვია, 7-ის კვადრატი 59. 7-ის განყოფები 1 და 7-ია, 59-ის განყოფები 1, 7 და 59 არის, ანუ 11 განყოფი იქნება. კენტებზე არ გამოვა ეს მარტივებზე. აი გამოვა მარტო, იმიტომ რომ აი კენტი შეიძლება ავიღოთ თქვათ 9 კენტი რიცხვია. n თუ კენტია, n კვადრატი გამოდის 81. ხა 9 არის, 9-ის განყოფებია 1, 3 და 9. და 81-ის განყოფებია 1-ზეც იყოფა 3-ზეც, 9-ზეც იყოფა 27-ზეც იყოფა 81-ზეც იყოფა, ანუ 11 არა, უკვე 12 განყოფი გამოუვა რა. Ну, შესაბამისად, აქ უნდა ავირჩიოთ S, ანუ მარტივი რიცხვი და აქ უნდა ავირჩიოთ 11, ანუ n და p. n და p, სწორი პასუხი არის d, ხო? კარგი, ხა მეორე ვარიანტის მე-18. მოცემულია წინადადება, რომელშიც გამოტოვებული ორი ფრაგმენტი, აქაც და აქაც ორი რაღაც უნდა შევხსოთ. თუ სამკუთხედის რომელიმე კუთხის გრადუსული ზომა აქაც ნაკლებია მეტია და უნდა ნახოთ როგორია. ხო, რომელიმე კუთხის გრადუსული თუ რომელიმე კუთხის მეტია, ნაკლებია ამ სამკუთხედის დანარჩენი ორი კუთხის გრადუსული ზომათა ჯამზე, მაშინ ეს სამკუთხედი, ну ამას ვერანაირი პრინციპით ვერ ახსნით ჯერ მე თვითონ გამოხსნი და მე გეტყვით. თორე ყოველ შემთხვევაში განხილვა ზრს მოკლებული. ხო, აი აქ რო ჩავსვათ მეტია, ანუ n-ი და აქ რო ჩავსვათ ყველა კუთხა, ანუ r-ი, რას მივიღებთ? თუ სამკუთხედის რომელიმე კუთხის გრადუსული ზომა
მეტი ამ სამკუთხედის დანარჩენი 2.4 გრადუს უზომათა ჩამზე, ანუ 180 გრადუს ხო სამკუთხედში და კუთხეებში. თუ ამ სამი კუთხიდან რაღაც A, B, C კუთხეები ქონდეს, თუ რომელიმე ერთი კუთხის ჯამი ამათ ჯამზე მეტია, ესე იგი ხო გამოდის, რომ 180 გაკვეთორი 90-ზე 90-ის 90-ზე მეტი უნდა იყოს ის კუთხე. 90-ზე მეტი უნდა იყოს ის ერთი კუთხე და დანარჩენი 2-ი 90-ზე ნაკლები. Ანუ თუ ჩვენ გვეცოდინება რომ სამკუთხედის რომელიმე კუთხის გრადუსული ზომა, რომელიმე ერთი კუთხის გრადუსული ზომა მეტია ამ სამკუთხედის დანარჩენ ორი კუთხის გრადუსულ ზომაზე, ესე იგი ის ერთი კუთხე 90-ზე მეტი უნდა იყოს. და თუ 90-ზე მეტია ერთი კუთხე სამკუთხედში, ესე სამკუთხედს ბლოკ კუთხეს უწოდებთ, ხო? ამიტომ აქ ჩაჯდება n-ი და r-ი. ანუ თუ მეტია ერთი კუთხის ზომა დანარჩენ ორზე, ესე იგი ბლოკ კუთხა. ეგეთი პასუხი არის e. მესამე ვარიანტის მე-18. მოცემულია წინადადება, რომელშიც აქაც იგივე თემაა. თუ ნატურალური რიცხვის ციფრთა ჯამი არ იყოფა რაღაცაზე, მაშინ ეს რიცხვი არ გაიყოფა რაღაცაზე. თუ ნატურალური რიცხვის ციფრთა ჯამი არ იყოფა, ხო აქ 3-ზე გაყოფის წესი უნდა იცოდეთ და მარტივად გახვალთ ფონს. აი აქ უნდა შევსოთ n-ი და აქ უნდა შევსოთ q. და რატო? თუ ნატურალური რიცხვი, ანუ 3-ზე გაყოფის წესი გვახსოვს ალბათ, აი მაგალითად 324 იყოფა თუ არა 3-ზე. 3-ზე იყოფა ყველა ის რიცხვი, რომლის ციფრთა ჯამიც იყოფა 3-ზე. აი 324 ციფრთა ჯამი რა არის? 3, 2 და 4 ჯამში არის 9. თუ ციფრთა ჯამი იყოფა 3-ზე, მაშინ ეს რიცხვიც იყოფა 3-ზე. თუ ციფრთა ჯამი არ იყოფა, აი თქვა 327, 8. 328 ციფრთა ჯამი ხო არის 13 რო შეკრიბო. 13 იყოფა 3-ზე? არა ხო? მაშინ ეს რიცხვიც არ გაიყოფა 3-ზე. აი ეს თემა არის აქ. ზუსტად თუ ნატურალური რიცხვის ციფრთა ჯამი არ იყოფა, ციფრთა ჯამი თუ არ იყოფა 3-ზე, მაშინ ეს რიცხვიც არ გაიყოფა 3-ზე, ხო? ამიტომ n-ი და q. ეგეთი არის p, ხო? ანუ მივიღეთ ზიანდადება, რომელიც ეშმარიტია, ხო? თუ ნატურალური რიცხვის ციფრთა ჯამი არ იყოფა 3-ზე, კი ბატონო, თუ 3-ზე არ იყოფა ციფრთა ჯამი, მაშინ თვითონ ეს რიცხვიც არ გაიყოფა. და პირიქით, თუ იყოფა ციფრთა ჯამი 3-ზე, მაშინ გაიყოფა 3-ზე. კარგი, ისევ პირველი ვარიანტიც და ბოლო ტესტი, ხო? მე-19. ცნობილია, რომ საკოორდინატო სიბრტყის აწერტილი მართკუთხა საკოორდინატო სისტემის სათავიდან 5 ერთეულის ტოლი მანძილით საკოორდინატო სისტემის OX ღერძიდან კი 3 ერთეულის ტოლი მანძილითაა დაშორებული. შემდეგი 4 პირობიდან რომელი ორია საკმარისი იმისთვის, რომ ვიპოვოთ აწერტილის კოორდინატები. ანუ რაღაც ესეა რა, აქედან 5 ერთეულით, აქედან 3 ერთეულით. შეიძლება აქ არის ეს წერტილი, შეიძლება აქ არის ესე. შეიძლება აქ არის. Ну, რომელიღაც მე-4-ში. და რომელიღაც ორი პირობა უნდა ავიღოთ ჩვენ, ისე რომ შევძლოთ ამ წერტილის მე-4-ის პოვნა. რომელ მე-4-ში. აწერტილი არ მდებარეობს პირველ მე-4-ში, მე არ მდებარეობს მეორეში, არ მდებარეობს მესამეში, არ მდებარეობს არც პირველში, არც მეორეში. ხო, აქ იმდენად მარტივად შეგიძლია ეს ჩემი აზრით ყველაზე მარტივი ტესტი აქ. ბუნებრივი ხა ორი პირობა რომ უნდა იყოს აქედან, ეს პირველი და მეორე როა იყოს, ამ მდებარეობს პირველში, ამ მდებარეობს მეორეში, არ გვაწყობს, ხო? პირველში არ არის, მეორეში არ არის, იქნება ქარი, ან აქ არის. ზუსტად ვერ იგებ. ამიტომ ყველაზე მეტ ინფორმაციას რომელიც გვაწვის, მე-4 უეჭველად გვჭირდება, რომ არ არის პირველ მე-4-ში და არ არის მეორე მე-4-ში, ეს და კიდე ერთი პირობა მინდა. ხა პირველ პირობას აღარა ვიღებ, ხო? პირველ მე-4-ში არ არისო, ეს რაღაც მინდა, ისედაც ვიცი. ამასაც აღარა ვიღებ, აი. მესამე პირობასა ვიღებ, ხო? არ მდებარეობს მესამე მე-4-ში. ესეც თუ მეცოდინება, რომ არც პირველში და მეორეში არ არის და მესამეშიც არ არის. ანუ ოკომფილო. ანუ მესამე და მე-4 პირობა უნდა ავიღოთ. მარტივი ანუ ნამდვილად ეს ე პასუხია სწორი. Ну, წინა წლის ტესტებში უფრო რთული იყო ეს ბოლო ამოცანა. XY საკოორდინატო სიბრტყეზე მოცემულია ABCD მართკუთხედი, რომლის დიაგონალების გადაკვეთის წერტილი საკოორდინატო სისტემის ოსათავეა, ხოლო გვერდები შესაბამის საკოორდინატო ღერძების პარალელურია. Ну, რაც ნახაზია რა, მართკუთხედია აგებული, ეს არის ცენტრი. დიაგონალების გადაკვეთის წერტილი ამოდროულად, სათავე ამ ღერძისთვის და ნუ რაღაც ორი წერტილი გვქონცაული. შემდეგი 4 პირობიდან რომელი ორია საკმარისი იმისათვის, რომ დავადგინოთ რამდენი კვადრატული ერთეულის ტოლი ABCD მართკუთხედის ფართობი. ABCD მართკუთხედის ფართობი, კი ბატონო. ეხა ABCD მართკუთხედის ფართობისთვის ნუ მისი სიგრძე სიგანი მჭირდება, ხო? X1
ვიცით, y1 ვიცით. x1 რო ვიცი რომ მინუს 2-ია, აი თქვათ x1 ხო ის არის. ეს თუ ვიცი რომ მინუს 2-ია, ანუ ამით ვიგებ რომ აი აქ ეს ყოფილა მინუს 2. მაგრამ ეს რომ მინუს 2 ყოფილა, ამით ვიგებ რომ აი აქედან აქამდე არის 2, ხო? აქედან აქამდე რომ 2-ია, ეს არაფერში არ გამოგოდგება ჩვენ. y1 როცა ვიცი რომ მინუს 4-ია, ანუ ამას ვიგებ რომ აქ მინუს 4-ია. მე თუ ვიგებ რომ ეს მინუს 4, ანუ აქედან აქამდე ყოფილა 4, მაშინ სინგლზე ამის ეს თუ 4-ია, ესეც 4 იქნება. ანუ მე y1 თუ ვიცი რომ მინუს 4-ია, ამით მართკუთხედის ერთგვარს ვიგებ. ანუ ეს პირობა მინდა. ხა შესაბამისად აქ თუ y-ი დამჭირდა, იქედან x-ი დამჭირდება ინტერვალიდან, ხო? x2 როცა ვიცი რომ 3-ია, ანუ ეს აქ რო ამის x კოორდინატი რო 3-ია, ანუ აქ ყოფილა 3, ეს თუ 3-ია, ამით ვიგებ რომ ეს 3-ია, ესეც 3, ანუ 6-ია ეს გვერდი. ეს 6-ია, ეს 8-ი, ნუ ფართობსაც ვიგებ, ანუ ვიგებ რომელი პირობებით მეორე და მესამე პირობებით ეგეთი პასუხია და მეორე და მესამე პირობა გვჭირდება, რო გავიგოთ მართკუთხედის ფარდობი. და მესამე ვარიანტის ბოლო. ორ ყუთში ბურთები აწყვია, თითოეული ბურთი ან ყვითელია, ან ლურჯი. შემდეგი ოთხი პირობიდან რომელი ორია საკმარისი იმისათვის, რომ დავადგინოთ ამ ყუთებში ბურთების საერთო რაოდენობა. პირველ ყუთში, ესე იგი, გვაქვს როგორი მოცემულობა? ორი ბურთია, ორი ყუთია. ანუ აქაც არის ლურჯი და ყვითელი ბურთები, აქაც არის ლურჯი და ყვითელი ბურთები. და რომელი ორია იმისათვის, რომ კი ბატონო, როგორც პირველ, ასევე მეორეში, ანუ ერთად რამდენია ჯამში ეს ბურთები, რომ გავიგო რომელი პირობები მინდა. პირველ ყუთში ყვითელი ბურთების რაოდენობა ამ ყუთში ბურთების საერთო რაოდენობის 40% შეადგენს. მეორე ყუთში ლურჯი ბურთების რაოდენობა ამ ყუთში ბურთების რაოდენობის 60%, ამ ყუთებში ყოველი ბურთი რაოდენობა და ორი ყუთში ერთად 28 ლურჯი ბურთია. ანუ მეოთხე პირობა უეჭოლოდ მინდა. აქაც ესე ლოგიკურად რომ ვიყო, ხა იმიტომ რომ დანიშნული სამი პირობა მარტო პროცენტებზე მაწყვის ინფორმაციას და მე რაოდენობაზეც უნდა ვიცოდე რაღაც, იმიტომ რომ რაოდენობა უნდა გავიგო, ეს არის მიზანი ჩვენი. ანუ მეოთხე უეჭოლოდ მინდა. მეოთხე თუ უეჭოლოდ მინდა, მაშინ აი ეს პირობა, ეს პასუხები გამოირიცხა ხო მეოთხე სადაც არ არის. ორივე ყუთში ერთად სულ 27 ლურჯი ბურთია. ანუ ლურჯი ბურთები ორივეში ერთად 27-ია. კარგი, ხა მას კიდე ერთი პირობა დავამატოთ, ისე რომ ყვითლების რაოდენობაც გავიგო ორივეში. მეორე პირველ ყუთში, მეორე ყუთში, აი მესამე პირობა ვნახოთ, ამ ყუთებში ყვითელი ბურთების საერთო რაოდენობა ამ ყუთებში ბურთების საერთო რაოდენობის 40%-ია. ამ ყუთებში ყვითელი ბურთების რაოდენობა, აი ეს თუ არის 40% მთლიანი რაოდენობის. ანუ მე ხვდები რომ 40% თუ ყვითელია, 60% ყოფილა მაშინ მთლიანად ლურჯი. ლურჯი ვიცი რომ 27 ბურთია. 60% ყოფილა ეს 27 ბურთი და 40%-საც გავიგებ რამდენი იქნება, ხო და იან ბურთებსაც ვიპოვე ამით ხელფლებსაც და ლურჯებსაც ჯამში. ნუ რა იქნება ეს არ არის ჩვენთვის საინტერესო, ხო? თავორია. მესამე და მეოთხე პირობით შევცვალოთ რომ დავადგინოთ ამის ორი პასუხია E. სულ ეს იყო. იმედია ბევრ სწორ პასუხში დაემთხოვით. ნუ ისე რომ შევადაროთ ახლა, ხო, ეს მესამე ვარიანტი, ანუ ის დამატებითი ვარიანტი, ვინც მოგვიანების წერა COVID-ის გამო, ხო, შედარებით განსხვავებულია. პირველ და მეორე ერთმანეთს გავს, ხვდებით ალბათ თქვენ თვითონაც, რომ ნუმერაციითაც უსათ ერთი და იგივე შინაარსის ამოცანები მიყვება. ისე რომ შევაფასოთ ეს ყველაფერი, ხა, რო ვივარაუდოთ რომელ ვარიანტს უფრო შეიძლება მოემატოს ქულა, ნუ მესამე ვარიანტი არ მონაწილეობს გათანაბრებაში. იცით, ალბათ ხოლმე პირველი და მეორე ვარიანტი შეიძლება სკალირებული ქულები შეიძლება დაემატოს. ნუ ყოველ შემთხვევაში შარშან ესა იყო დამატებითი ვარიანტი COVID-ის გამო, ვიწერა ის გათანაბრებაში არ იღებდა მონაწილეობას, ანუ სკალირებული ქულები მათ არ ემატებოდათ. ანუ პირველ და მეორე შორის იქნება და აი ჩემ აზრს გეტყვით ახლა, აი უბრალოდ თვალს გადავავლებ ამ ამოცანებს და შედარებით, ну, რა თქმა უნდა, ეს ვარაუდია მხოლოდ იმიტომ, რომ დამოკიდებულია რომელ ვარიანტში როგორ წერა რა ნაკადი იყო. და დაუშვათ, სად უფრო кай შედეგები დაიწერა იმის მიხედვით არის ეს. მაგრამ აი დაახლოებით გადავხედავ ახლა, რომ გავიხსენო სად რა იყო.
დაახლოებით გეტყვით სად შეიძლება უფრო კარგი ქულები დაწერილიყო. ფაქტობრივად შინაარსობრივად მაინც ერთი და იგივეა, მაგრამ ნუ გარკვეულწილად მე ვფიქრობ, ეხა ის შედარების საფუძველზე ვფიქრობ, რომ სავარაუდო პირველი ვარიანტი უფრო პირველ ვარიანტს უფრო დაემატოს სკალირების მოლეკულები ვიდრე მეორეს. Ну, амазе бევრი ფაქტორი მოქმედებს, როგორც გითხარით, არ არის აუცილებელი მხოლოდ ის, რომ რეალურად რო შეხედო, ეხა მეტნაკლებად ეს სირთულით ერთი და იგივე სირთულის ტესტები არ განსხვავდება მაინც ეხა შინაარსობრივად ერთმანეთისგან. Ну, უბრალოდ დამოკიდებულია თითოეულ ნაკადზე, რა ვინ როგორ დაწერა ეს და რა შედეგები დაიწერა, მაგრამ მეორე ვარიანტს პლუსის უპირატესობა აქვს, რომ აი პირველ ვარიანტს რა ტესტები შეხვდა ხო ის მეორე ვარიანტს გარკვეულწილად ქონდა წარმოდგენა რა, მეც მათ შორის მე თუ რაღაც მსგავსები რაც პირველ ვარიანტ შეხვდა, რაც გამოიტანეს და ეს ეხმარება ხოლმე, თუნდაც ეს 1-2 სწორი პასუხით მეტი რომ ქონდეს უკვე სკალირებაზე ძალიან მოქმედებს, ასე რომ მე ვფიქრობ მაინც რომ გაცილებით დიდი შანსია რომ პირველ ვარიანტს დაემატოს სკალირების შედეგად უფრო მეტი ქულებით რა მეორე ვარიანტს. კარგი, მოკლედ სულ ეს იყო მათემატიკის ტესტი. იმედი აქვს აი ხასიათი დასრულებთ ხურებას და ლოგიკასაც დღეს თუ არა ხვალ ჩავიწედა და მაგასაც დავდებ. ვეცდები მე წაკითხულის გააზრებასაც გავაკეთო. Ну, ვიდეოს არ ჩავიწერ, უბრალოდ პასუხებს დაგიდებთ ჩუბში. Აბა, დროებით. წარმატებები.